Pam, pam, pam. Para papá. ZD, how are you, everybody? Jemi kaj, იხოდება, კი, იხოდება. Videoებს ნახავთ რა. Დღეს შეიძლება ავტვირთო ერთ ვიდეო. Უკვე. შეიძლება რა, თამნეილი მაგასკეთებელი და ავტვირთო. ავახრთ. U გუშინ და გუშინ წინ არ გამისტრიმავს იმის გამო, რომ აი როგორი როგორი მკვდარი შემოვდიოდი სახში, აზე არ ხართ. აი, დღეს კიდე გუშინ ადღაც 9-ზე შემოვედი სახში, მორჩი ყველაფერს, შემოვედი სახში და პროსტა წამოვწექი დივანზე და გავითიშე და დილის 4-ის ნახევარზე გამეღვიძა. და მე რაღაცა ჭამე ისა ესა, ისევ დავიძინე და გავიღვიძე სადღაც 10-ზე. ო. და მეთქი ცოტას გავსტრიმავ სანამ გავალ ისევ. Para pa pa pa. Ай, дизе შენი პოლოს გამოშემოდივარ. Thanks. Так. Ака კი განმიუთა. Короче, აღარაფერს აღარ გისპოილერებ რა ვიდეოებიდან ნახავთაც. Стримზე პოლოზე აღარ ვიბაზრებ იმდენს. Мара дравис қидва ту гиндат да колофис винмес 1 და 2 12 клапниани. Номцерет. Пара па па пара тамаши макмис, Valorant-и макмистебули твитсот, фак. Ау. Тლიანი схეულის მარცხენა მხარე მткиვა. აი ეს ნაწილი მткиვა, ხელი მткиვა, აი მოუტყალ შევეცი. ყველა კუნთი მткиვა, ნეკნები მткиვა, ხარი მткиვა, ზურგი მткиვა, ფეხის კუნთები მткиვა, ყველა ფერი მткиვა, იმენა მარცხენა მხარეს. დაან დავაწექი და ара па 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 ხო ისე 7 კაზე კიდე ვერ ავედით what the fuck აქ ჭირთ ხალხო დავაი ბარემ 7 კა ავიდეთ და ლაიქეთ სტრიმი გამოიწერთ არხი ჩემი კაი ეს ის არ ვიძახი მაგას სტრიმებზე მაგრამ ოა სტილოა ახალი ვიდეო დააგდო და უყურო მერე 30 გამომწერი გადარჩა შენ სტორებს რომ ვუყურებ გრძნობ რაღაცა რაც კარგი იქნება ხო? გამოიწერეთ ინსტაგრამი რა, სტორები არ გამოგჭედ by the way. ბანი როგორ ხარ? ჩემი 1 და 2-ც მეყოფა რომ დგას და ვერ დადის ხო და აიღე ის 1 და 2 რომელიც დადის და ჩადე. кайფა, ძალიან кайფაში ვიყიდი ოღონდ. მართლა ძალიან кайფაში, თუ გაინტერესებს შეგიძლია მომწერო და აგიხსნე ყველაფერს. არა, არასდროს არ მივარჯიშია, არა. ვარჯიშობდი. კაი ხანი ვარჯიშობდი თან, იმენა. ჩოულებრივ რაღაც ასპრიაში, მასპრიაში კი არ დავდიოდი, იმენა ისეთ დარბაზში დავდიოდი, სადაც ანუ ლიფტერები სადაც ვარჯიშობენ და კლავჭიდელები და ბოდიბილდერები და ასე შემდეგ, რა. აი, სად არის? გრიბოედოვის ქუჩაზე არის, კონსერვატორიის გვერდით ეგრევე, რა. აი გრიბოედოვის ქუჩაზე რო გაუხვევ ხო? მარცხენა მხარეს, მარჯვენა მხარეზე არის კონსერვატორიამდე ეგ დარბაზი რა. სახელი აღარ მახსოვს უკვე. 2 წელია აღარ ყოფილვარ მან, მაგრამ ადრე იმენა ჰარდვარჯიშობდი რა. ოღონდ იმაზე კი არა, წონის მომატებაზე და რაღაცა კი არა, პროსტა რა, რომ ფიტ ვიყო და რაღაც. და მე კაროჩე ხო, კორონამდე დავიკიდეთ და მე კაკრას კორონას ამბავი იყო, უბრალოდ ჩემს მაგაც წავიდა და მარტო მეზარებოდა სიარული. და მე, ანუ
კორონას დაიწყო და მივაგდე და всё, მაგის მერე დარბაზში აღარ მივლია რა და ხო, походу სურო ვზივარ ხოლმე და რაღაცა, ანუ არ ვა ფიზიკური დატვირთვა რო არ მაქვს ხოლმე, მაგის გამო აი ხა უცებ რესკად ფიზიკური დატვირთვა რო ავიღე, ეხა მткиვა ყველაფერი ვაფშე. რო გავიღვიძე, ვერ ვინძრე ყველაფერი მткиოდა, ცუდად ვიყავი. ნიგეთი ამბები არავი, არ ამიშავს როგორც ყოველთვის რენდერზე რომ არის რაღაც შემიყვეროდა. ნაის. მე ვიდეო დარენდერებული მაქვს უკვე, просто thumbnail-ი უნდა და დავაგდებ დღესვე. საღამოს სავარაუდოდ. 1 და 2-ს რას უპირებ? ყიდით ხო? ვინმე თუ გინდათ ძალიან მაგარ ფაში გააკატანთ, მომწერეთ პირატში და აგიხსნით ყველაფერს. რაღაც ნიუანსები არის რა, რა თქმა უნდა. მაგიტომაც ძალიან კარ ფაში ვყიდი. პირდაპირ აქვე შემიძლია ეხა ნიუანსებზე საუბარი თუ გინდათ. ანუ რასაკეთებდა, იცი? ზეთის წნევის სენსორი დეშბორდზე ანთებდა ხოლმე, აი მანქანას დაკოკავ, გაათფობ, ივლი 1-20 წუთი, ან 9:30 საათი მანქანით, ოღონდ ზაფხულში, ზამთარში ვაფშე არ იყო ხოლმე ეგ პრობლემა. ზაფხულში ივლი 1-20 წუთი და სენსორი წრიპინს იწყებს და ანთებას რა, ზეთის წნევა, ანუ ზეთის ნიშანი ციმციმებს და წრიპინებს რა. მერე ცოტა დაადგავ აბაროც გადაიტან, ქრება. მერე ცოტა ხანში ისევ დაბალაბაროძე ისევ ანთებს რა. ხო და ეგ ორ შემთხვევაში ხდება ხოლმე რა, Volkswagen-ის მანქანებზე რა. პირველი ყველაზე მარტივი და ისეთი ამბავი რა, რომელიც სავარაუდოდ most likely შეიძლება იყოს, არის ზეთის სენსორი რა. ანუ ზეთის სენსორი ფუჭდება, ზეთს აპარებს და მაგის გამო ანუ ვეღარ კითხულობს რო წნევა არის, იმის გამო რომ გაზდის ზეთი და გონია რომ წნევა იკარგება და გინთებს რომ წნევა დაიკარგა, წნევა დაიკარგა. ეგ პირველი ვარიანტი არის, მაგრამ ზეთის სენსორი თუ მწყობრში არის, მაგ შემთხვევაში სხვა ვარიანტი აღარ არსებობს, კლადიშია რა. მაგრამ კლადიშის ცვეთა თუ გაქვს სერიოზული, მაგ შემთხვევაში დიდხანს ვერ ივლი და მანქანა რა. და ეხლაც რომ დავიწყე უკვე დაშლა და ყველაფერი რომ დავხსენი და რაღაცა, ანუ უყურებ მაგ ზეთის სენსორს და სუზეთში არის, აი მენა შტეკერში შიგნით ზეთი არის. ის კი არა რომ პროსტა გარშემო ზეთი და რაღაც, ანუ შტეკერი რომ ჩავხსენი ზეთი გადმოვიდა შტეკერიდან. ავი. მოდა სავარაუდოდ most likely ან ეგ არის, ან კლადიშიც რო იყოს რა პრობლემა არის, რაკო შეცვლი და ეგა. დავარია ბლოკი კაია, თავი კაია, რავი ჩვეულებრივად მუშაობდა, მაგარ ჯანზე იყო, ზეთსაც არ ჭამდა ძრავი. ავი. ანუ რეალურად 1.8 ტურბო რო არ მინდოდეს, ალბათ აი ხელსაც არ მოგიდებდი. ვაფშე მაგარ ჯანზე იყო, კარგად დადიოდა. ერთადერთი რაც ჭირდა, რადიატორის პრობლემა იყო, რომ სალინკები გახმა და გაზდიოდა რა ცოტა. და მე გადამიხურდა შემთხვევით იმის გამო, რომ დავტოვე მანქანა 5 წუთით, რომ ფეჩს დაებერა კარგად და იმ ადგილში სადაც აპარებდა, ეგ გასკდა რა. 115-ზე გადაწია თუ სადღაც ეგეთი და ჰოპ. კოლაბორაციას არაპირებ რომელიმე YouTuber-თან. ჯო. ავი რატო არა? გაჩნია ეხა. კრინჩვესთან კოლაბორაციები არ მინდა და. ფორმალურებთან? აი ნა. თადაც რამეში რო გადავიკეთებით, ბაზარი არა. ნარ დაგიგმილი კოლაბორაციები და რაღაცეები ჯერ ეგეთი არაფერი გიგმაში არ მაქვს საერთოდ. ხო და რა ვიცი, თუ მაგ კოლოფი ვაფშე იდეალურია. აი კოლოფი იმენა ჩათვალეთ ახალივითაა, ყველა სიჩქარეში იდეალურად واردება. ხმა არასდროს არ ქონია კოლოფს. ცეპლენიას ქონდა, თვითონ კოლოფს არა. ნუ ცეპლენია გამოსაცვლელი იყო უკვე რა. რავი, იდეალურ მდგომარეობაში რავი, ვინმე თუ აინტერესებს მაგასაც ძალიან კარგი. კაროჩი, ეგ კოლოფები 700-800 ლარი ღირს და ბევრად ნაკლებად. აუ, ძრავები ვაფშე 1000, ანუ $300 ღირს ძრავი და $300-ად რა თქმა უნდა არ მივყიდი არავის. რო თვლი რო ძვირია. თან მაგარი დასაბანი ვარ ეხა და გუშინდელის მერე და მაგრამ ეზარება. მაინც უნდა გავიდე და მაინც უნდა ვეჩალე ჩო მანქანას და ბარემ.
აუ მე PUBG-ს თამაში მინდოდა, მაგრამ აკაკემ შემცა Daisy Daisy-ო. თუ გინდა ცანა მოვა PUBG დავჩეკოთ. Is why the fuck not. Каракини, რა გთხო? Ай, карибс кетал ხო გარედან? ჩემი გასაღები სა. Ай. აუ ბიჭო, აი რატო არ გავყიდი მაგფასად ძრავს და კოლ? შემიძლია თავისუფლად რო 1000 ლარად გავყიდო ცალკე ძრავი და კიდე 700 ლარად კოლოფი, მაგრამ მაგას არ ვიზავ რატო? ნახე ტიპი წერს რა, იყიდება პოლოს შუშის ამწევები რა. ცო, მოჩეს. ნო. იყიდება პოლოს შუშის ამწევები რა, თან დინამიკებთან ერთად რა და ცალი მხარე 150 ლარიო. აი რა აქ ხა ამას 150 ლარის არ გამაგიჟო. გოლ 4-ი ზუსტად ეგეთია დაახლოებით. და 50 ლარი ღირს ცალი მხარე. რა 150. კაი დინამიკი კიდე ისა რა ქვია 100 ან დინამიკი ვაფშე არ ფასობს ამის. 20 ლარი ღირს. რა სლაპარაკობ. ტიპები ისეთ ანუ ამ ტიპს რო დააკვირდეთ ხა პოლო რო დაშალა просто рапасებს ადებს 60 ლარს ადებს აი ამას 20 შვილი ვიყო დეშბორდი ღირს 100 ლარი რა 100 ლარი ბიჭო 1 და 2-ის დეშბორდია ვის რა ჩემს ყლეთ უნდა კომპიუტერი 150 ლარიო ელექტროობის გარეშე ელექტროობით გავყიდე 150 ლარად ვინმეს თუ აინტერესებს კოლოფი 750 ლარიო მოიც დაუწერ გაიყიდოთ ხო ცეპლენია მახავიკე 250 ლარი. აი ტიპები იმენა მაყუც აკეთებენ ძმაო რა. მე მაგას არ ვაპირებ. მე პროსტა ისეთ ფასში მინდა გავყიდო რომ ქოილოვერები მომივიდეს და всё. მე თ არაფერი არ მაინტერესებს. თუმცა მე შემიძლია ვიჩალჩო იმას. აუ რა ლამაზი დისკებია. აუ რა ლამაზი დისკები ამას შეხედეთ. პატარა არის, მაგრამ აუ ლამაზი დისკებია ძალიან. 3SDM-ებია ეგ. აი SDM მოიცა სან მევასება 3SDM-ების აი ეს აი ამაძე გიჟდები ბიჭო ახე რა დიზაინები აქვთ აი ესეთი იყიდებოდა პროსტა 19-იანი იყო და მე 17-იანი მინდა აუ დიზაინს შეხედეთ პროსტა დისკების აი არარეალურად ლამაზი დისკებია თან ყველა მოდელი მომ აუ ამას შეხედეთ ბიჭო აუ ჩემი კაი სიგარეტს ვეწეოდი მე წრილს ვეწეოდი ხოლმე ან კაროჩე ან ფილიპ მორის ვეწეოდი კომპაქტს ან კენტი 4 ნომერი წრილი ან რაღაც რავი ესეც კაია ისეთებიც მომწონს, მაგრამ ბიჭო, აი ესენი არის რაღაცა სასწაული, აი ეს დისკები ვიჟდები ამაზე. აი მოდი დავჩეკოთ PUBG. აი მან მიპასუხა. არა ჯერ, არ გაყიდულაო. ერთს გაგიყიდება, ბრატ. მაგ ფასად. ვაა, შეცვალეს loading-ს. ორი ნამდვილი წლის მერე. Так, аба იარაღების სკინებს არ ყიდით? Вообще არ დაუმატებიათ, Harley Quinn-ები იყიდება მარტო. Hideout-ში რა ხდება? Ага, ის კარი დაამატეს. კიდე რა, Berylis skin-ი დაამატეს ახალი, ვარო ლამაზია. ის რა არის? ვაა, როარ გადააობს და როა. 30 FPS-ზე მაგ. იდერები არის. ეს რომელი სკინი არის? What the fuck? წეიდანაც მახსოვს ძალიან ლამაზია ეგეც. მე ის ყლება,
ძალიან მომწონს. ვაუ. ვაუ, რა სილამაზეებია. აუ, ეს ბატლ სტატია ვაფშე, ხო? აუ, რა კარგებია. მომწონს. All right, let's check. აი ესეთი სკინები რო დაამატონ, მაგრა გაასწორებს. Hello, hello. ეს кая. არა, თითქოს ლაგი არის, რაღაცა ლაგი თითქოს არის. არა, ნო. ხო, кай, რო ამოხვალ, გამოვალ. ესე დასაჭაკად შევედი. კალე აპდეით, არ მითამაშია. და მაგრამაცია, ხო, მაგრამაცია. ენლო, ენლო. ორი დღე არ გძინებია და ჩე გაგიჭდი? თავსი კლა? უფ! პინგი მაინც 70. აფზე. რაღაცა desaturated არის მაპი, ცოტათი. ოპერები შეცვალა, მირამარზე ფერები შეცვალეს მაპის. თორე ძალიან ყვითელი იყო და ენლო. ნუ აპდეიტის მერე ყოველთვის პირველი ორი კვირა ლაგებია ცოტა. აბდიში, ეგ დამოღამებული მაქ უკვე. так, давай Приморскში ჩავეშვათ ეგრე. Короче, аци, стримები იქნება როგორც მოვიცლი რა. როგორც აი დასვენებული და რაღაცა ვიქნები, მაშინ გავსტრიმ მოხოლმე, იმიტომ რომ ანუ გუშინ მინდა და სტრიმის ჩართვა ძალიან, მარა bro, that was fucked up. ანუ ძალიან დაბრედილი. შემოვედი სახში რა. Просто შანსი არ იყო რომ გამესტრიმა. ოხ, мама касаце. Верден гос типи უკვე. ეს მე. ვა, M14 ისპავნება ყველგან.
ხელები აღარ მემორჩილებალო. M4-ი მაინტერესებს, მე M4-ის სტატები აბაფეს ისეო. ძველი M4-ი დააბრუნეს ფაქტიურად რა. და მაინტერესებს როგორია. აუ 6x-ი არავე ხო რა პანცია. Pa-pa-pa-pao. M4-ი ავაწყე უკვე. როგორ მაინტერესებს როგორ ისრის M4-ი. Damage აუბაფეს, recoil-ი აუბაფეს. Pretty much ძველი M4-ს 16 დააბრუნეს რა. კიდევ ერთხელ გავიმეორებ. ძველი M4-ი იმენა გუტრნა იყო, ძალიან კარგი იყო. Beryl-ს ვეღარ უწევდა M4-ს 16 კონკურენციას და მაგიტომაც აბაფეს ისევ. იმიტომ რომ Beryl-ი ძალიან აბაფული იყო. ვსავებ. აფას წავებ. რაღაც არის ახლოს. ამ სახში. MK14 მომწონს. MK14-საც გაუკეთეს რაღაცა ბალანს. რაღაცები შეუცვალეს. არაპაპაპა. აგუდ. ასო 150 ტყვია რატომ აქ? აა ამდენს ჩამეტევა ავიღებ. ის გალოცა ხო ძმამ. ზონა? აი. აქ კიდე იქნება ერთი კაცი at least. მარცხნივ გალოთულია. არა, თუ არა? არა. პარაპაპაპა. ხო, ვიცი, ვიცი. 6x-ი რო იყო პროსტა აღარ დაუბრუნდი. ანდ. ო, ო, ო. You fucking what? M4 რა კარგია. ვაიმე M4 რა კარგია. ვაიმე M4 რა კარგია. იდეალურია M4. იდეალურია M4. Всё, мета.
შოტგანი, შოტგანთან პროსტა აზრი არ აქვს. კაი, აკაკი მოვიდა თუ არ მოვიდა? დადახარ ბიჭო ამდან ხანს. M4 ძალიან კარგი არის. იმენა ძალიან მაგარია M4. რა გამისტორი. დებაკ. ახალი რაღაცა ჩელენჯები. და აუ, ტაფის რომელი სკინი გაიჩითა, მინდა. OG სკინი. ნენ ზედაც გაია. აკაკის თავი აქვს დამიეთული თუ არის. ო რამდენი მომწერა ბაჭო. ხო, აი არ ვიცი, battle pass რაღაცა. кайხანი არ დაუმატებიათ. ხოლო როდის იქნება მაგას ვერ გეტყვი. მარა ძალიან მინდა მჯეროდეს რომ ზაფხულის დასაწყისში უკვე გაივლის. დამატონ ბატლ პასი ხო, კაი აზრი არის ეგ. პიკადო. რომელი საათია? პირველია, 1 საათი მაქვს კიდე და. ისე ხო გააგრძელებ დონეების მერე რას? რას გულისხმობ? სტრიმინგს თუ რას? ჩადონათეთ, კაცო. კოილოვერები მაქვს კიდე საყიდელი და ბევრი რაღაც. რას ლაპარაკობთ? ეხა უნდა გამოვიწერო ის, რა ქვია, turbo pipings გამოვიწერ. დღეს სავარაუდოდ ხა ჩინელებს ვებაზრებოდი რა, რომელი უკეთეს ვარიანტს ყიდის და რაღაცა და პროექტს აგძელებ კი არა, ეხა ვშლი მანქანას.
ინსტაგრამზე თუ გინდა, თუ არ მაფოლოებ, დამაფოლოე, ნახავ ყველაფერს. სულდებ სტორებს. ყველაფერი ავაცილე. დებილი ვარ. გვიან გავსტრიმავ თუ არა, არ ვიცი, ნახოთ. თუ ძალიან დაბრედილი არ მოურჩი დღეს საქმეებს. პარაპაპაპა. А, მოხედი? Ца. Упсосменები არ მიგეთია. ამოვიდი და რაც არ უნდა გასაკვირი იყოს. რა? ლოტო ვიყიდე. და რა, და მოიგე რამე? და მოიგე. რა მოიგე? ფილარი. აუ, launching executable. Executable რატო არის launching? Ready to launch play game. Ну, это play game. А, კიდე ერთი კარი გაიჩითა progressive. What? Ту ეს ის კარი არის, ერთი წამე. ხო, ეგ ის კარია, რა მაგარია. Wow! ძალიან მომწონს ეს skin-ი. ეს team-ის PUBG-ა. ძალიან მაგარი skin-ია, wow. ძალიან მომწონს. სიამოვნებით. მქნებოდა ეს სკინი. всё, ეხა PUBG აღარ ყიდი store-ში სკინებს რა და ეხა აწვევიან იმას, რომ ყუთები გახსნან. შემა, შემოვიდე. მერე შემოდი. აუ, რა რესტარტ ერთი. დაშვები, აბა, რა რესტარტი, აბა, მითხარი. ნანა, PUBG-ს ვთიშავდი და რესტარტს დავაწექი შემთხვევით. აუ, უნდა მოუფსა. მაგრამ ეფსია. მიდი ძმა და გიტავით. დავა, შენ ჩაცებაზრე მანამდე თუ გინდა. ჩაცებაზრო, მოიც მას სტრიმი უნდა ჩართო. აჰა, ჩატს გებაზროთ. გამარჯობა ჩათო. მანამდე სანამ სტრიმს გავხსნი და როგორ ხართ? ვიცი რომ კარგად. და ასე ვიცი რომ ყველა კარგად არ ხართ, მაგრამ still. რა შევით აბა? მოიცა რაღაცას. აუ, იმ სერვერებმა გაატრაკეს ისევ იმისი, რა ქვია. რესტრიმის. აა, ბიტრეიტი დაეცა 2-ზე, 2000-ზე. აი მოვა. გორდება მანამდე თან. რაღაცა გიკითხე. ანუ აუტოდეტექტზე დავა. ეს ისევ და. რაც ვკითხე მაგას. რაღაცა ისევ გავუკლებ ფრანკფურტზე.
ძალიან ცუდად ძმა, თორე არავის ვიკიდებ. ეს მე რომ მოგიკითხეთ მაღაზე? რამე თესლი ანიმე? არ ვიცი, кай ხანია ანიმესთვის. არ მეყურებია მე პირადად და ფილმისთვისაც და ზოგადად ძალიან ბევრი რაღაცისთვის არ მეყურებია. ვაიმე. მოიცა კაცო. აუ გეხვეწებით, აი ამბიცს მითხარი, რომ შიგა რა აქ ახლა რა. დესკრიფშენი გახსენე სტრიმის და არავინს რო აქ დადონატებული, აი ეგ ნახეთ. ანუ ტიპს არასწორად უწერია და 16901 აქ დაწერილი და 16901 დოლარი დაუდონატეს და არ ვიცი თუ რა ბაზარია. ეგაც გიჟივით მეძინა. მე ვიდეათ მეძინება რომ ვაბშტე ყვე გავიგვიძე პირველ საათს. ოღონდ პირველზე ხო არა, ეხლა ჯერ ეხლა პირველზე არა, ანუ 5 წუთის წინ კი არა, ღამის პირველზე გავიგვიძე. და სანდროს მეწერ აღშვები რაღაცა ისე, ეს ხო არ გვიძავს ძმა, ხო ჯერ ხო არ დაგიძინიათ ხო და გურმე ამანაც ეხლა გავიგვიძეო და ნუ მეთქი, კაი. და ახლა დავჯექით სათამაშოთ. რამდენიც მე 3 თვია საერთოდ თამაში არ მითამაშია, კომპიუტერთან არ დამჯდარო. YouTube-ის არხი მაქვს, აგერ hello-ს დაგიწერ. სტრიმავდი, მაგრამ უფრო ვიდეოების გადაღება მინდა და ახლა იდეაში მაქვს იმის რაკი რო გადავიღო პირდაპირ თქვაც, იმიტომ რომ кай ტელეფონი დავითრიე, ნუ 11 დავითრიე და არ გადიღებს. ისიც кай მაქრო დავამუშაო, უბრალოდ ისეთ დროს დაემთხვა და ზოგადად ისე ხდება რა, ყველაფერი რო აი იმაში ტელეფონში მეც მაგალითად 600 დოლარი რა და დამჩა ზემოდან კიდე ფული. ანუ შემეძრო იდეაში ძრავი მეყიდა მანქანის. ურბა რომელსაც ვერ გავსვაპავდი და ისე დამრჩებოდა, მაგრამ ნუ სტილ რა და მაშინ ტელეფონი არ გექმება რა, მაშინ ვერაფერს ვერ გადაიღებ და ძალიან მიკვირს ხოლმე სანდროსიც, მაგრამ მიკვირს რომ მოახერხა და კამერა იყიდა და თან მაინც ახერხებს რომ იღებს და რაღაცას აკეთებს რა. ბაიდიაში ეგ ნაწილობრივ კი არა, თქვენი დამსახურებაც არის რომ კონტენტს აკეთებს და ხალხი უყურებს და ყავს და აფასებს რა. ვადა მე არავინარ ყავს აუდიტორია, მაგასთან ერთად მანქანაზეც გასაკეთებელი ჯერ არაფერი არ მაქვს. თუმცა ვიდეოების იდეა ძალიან ბევრია, იმიტომ რომ გასტორნობი ტრეიტი კი ბატონ ჩატოლი თავიდან იწყობა რა ჩემ მანქანას. ები რაღაცა სორი ძალიშეში. მიდი მოყე. ჩათვალე თავიდან იწყობა. ჩემი მანქანა ლაურელი. რა ვინც დახით ვაგისმერე, ძალიან მაგრა შეიცვალა ეგ მანქანა, იმიტომ რომ ახალი წლების დღეებში რაღაცა პატარა-პატარა ჩეპე მომივიდა და კრილო გავაფუჭე და ფარის შუშა გავტეხე. და ანუ ზოგადად არ მევასება აღდგენილი და დაშპაკული ნაწილები და ლაურელი ძალიან შუათი რო არის. USA-შიც ანუ არ არის და C35 ლეგალური არ არის გერი და არ არის ვაფშე არის შოუბნაცი.
ხო, არალეგალური მანქანა მყავს ამერიკელებისთვის და აპოტი მიდევს ახლა აგერამწამს ოთახში უყურებ კრილო ინა შიტოკი უკანა შიტოკი და კიდე რა მიდევს. ხო, პრინციპში მეტი არც არაფერი და ფარი გავაძლე და დღეს უნდა გამოვიწერო რა. და დისკები შევცვალე მილიონჯერ და კიდე უნდა შევცვალო და კაროჩე თან კრასკაც მიდევს 2 ლიტრი, მიუხედავთ იმისა 2 კილო. კრასკაზე ლიტრს იძახიან თუ კილოს? აი ყველას ყველას აზრი მაინტერესებს და არა ლიტრს ვეძახი მე, იმიტომ რომ ლიტრი არის შეჩემა. ხო, მაგრამ იგი 1 ლიტრი 1 კილოა. ხო, 1 ლიტრი 1 კილოა ზოგადად, მაგრამ კრასკაზე ლიტრს იძახიან თუ კილოს, ანუ ეგ მაინტერესებს. კილოს ეძახიან. მე ლიტრს. ბიჭო, მეც კილოს ვეძახი იდეაში, მაგრამ ხან ლიტრს ვეძახი, ვერ გაიგებ რა, ანუ ის როგორ გინდა. ანუ შპაკლს თუ უსმევ, კილოს ვეძახი ხოლმე, იმიტომ რომ შპაკლის რაღაცა კილოობით არის დაცო მაგიტად. ამ შემთხვევაში აკლი მშრალია შე. ხო, ანუ იდეაში კრასკა ჩრება შეჩება ეგრე. ეთ ბიჭო. ხო. შევიდეთ? რა, შევიდეთ, why not? კარმა მე მაგარი გაზმანული ვარ მაგ სერვერისთვის ახლა. იმას ხო დაუკომენტარე, რა ქვია, გაიყიდათ ხო კოლოფი და ახლა მწერს ეგრო ჟაღ, მე ერთო თავი დამანებე. სამ ინსტრუმენტს ლინკი მინდა. Copy link. Paste link. აა, რა შევი. დიორ. აღონ მაპი არ არის მანდ და არც ფარტი არ არის. აი, Daisy's launcher-ი ჩართული მქონდა ეს Daisy თვითონ რო ის ჩავთო თუ ხო, ანუ DSS-ზე ჩარტე, ის ლაუნჩერი არ ჭირდება, პირდაპირ DSS-ზე ადანი სტარტება. DSS-დან დაუნლოდ სერვერ ლისტო. კაი. ახლა ჩვენ გვინდა Karma Crew. Karma Crew, ხო. მე უკვე შევედი ჩატ. რატო მეცნობა Karma Crew რაღაცა? ნამასკი. აა, დავაიპე სერვერი, ბლად. See ya. Hello. რა ქნეს? სერვერი დავაიპეს. ანუ ჩემენაზე რომ იქნა რა უკვე. შეგეცივში. რა, როგორ გავ ნუს დედა შევეცი და ნუ. მოიცავ ტიპს კლაუდი მოკალი. ის არის რა ქვია, სერვერი დავაიპეს, ანუ წაშალეს ყველაფერი სერვერიდან. და მე ვერ შემოვდივარ. რატო ვერ შემოდიხარ? აუცი პლეის ვაწობილა. აა, მოდები დაამატეს, რა кайა. Please დააჭირე და პირდაპირ უნდა იმას გიქნას. Unable to locate a running instance of Steam. აა, გეტყვი. Steam-ი იმაზე გაქვს, რა ქვია. მოიცა, Steam-ი ადმინისტრატორზე გაქვს? Alt. Короче, უყურე, stream-ზე შემოიხედე. აა, ის არის, რა ქვია, ადმინისტრატორი დიგავხსნა Steam-ი? უყურე, არა, ადმინისტრატორი დგა გახსნილი? მაგას გეკითხები. Короче, Steam-ზე, desktop-ზე ხო გაქვს Steam-ის icon? აა, არ მაქვს. გამოიყვანე icon-ი, გამოიტანე. დაიზი დაულოგაუტდები მანამდე. თორე დაიწყო მოჩტორმე. ნუ რა ერთი კითხვა, როგორ გამოიტანო Steam-ის icon-ი desktop-ზე? აუ, რატო ხარკლე? Windows დააჭირე, დაწერე Steam. და ის რა ქვია? ხო, და ის არის რა ქვია? Pin to taskbar დააჭირე. Taskbar-ზე ისედაც მაქვს შეჭრა. ხო, გააქვს taskbar-ზე, ხა ნახე. Taskbar-იდან hop და იმას ქენი რა ქვია? აა, არ კეთდება ეგრე. როგორ გამოვიტან? არ ვიცი როგორ გამოიტანე. მოიცას? აა, მაშინ ეგრე ქენი ისა Steam, короче, Windows-ის ღილაკს დააჭირე, დაწერე Steam. ხო.
და მერე open file location დააჭირე და იმას კენი რა ქვია move to desktop просто გადააგდა desktop-ზე. ხო, ადმინისტრატორზე არის. ხო, ეხა ნახე, ეხა ნახე მაშინ move to desktop-ზე icon-ით არ გადმოიტანა, icon-ით გადმოიტანა. კი არა და what the fuck? მანახ, Discord-ში chart stream. წუწიეს რა? Discord-ში chart stream. ქაურთე შემეც. ნუ ჩაგირთავს. ანუ ნახე. სტრიმი ჩარტე დისკორდში. ქართული მაგ. არ გაკ. მოიცა ვის გაუზი არის აბა. მოიცა მიკროფონი დამიუთული როგორ გაკ. აფკაში რატო ზივარ. ბრახ რა ჭის დისკორდს. რა ხდება? ერთი ძან. ეგესმის ხა? ანუ მე კი მესმის შენ თუ გესმის. ნო, всё, აი ხა იმას კენი რა ქვია, გამიზია share your screen გააკეთე. What the fuck? აჰა. აი, მერე Steam, აჰა. აჰა, და არა, პირდაპირ გადმოაგდე იმაზე, desktop-ზე. ო, და ადმინისტრატორზე გაქ. მე დაგიყენე ადმინისტრატორზე ადრე. არ ვიცი და რა ქნა. ხელი მოკიდე Steam-ს. შენ არ გეუბნები შეჩება. Steam-ს მოკიდე და გადმოვიტანე მარა. ანუ აჰა, ნახე რა. კაი, წაშალე, წაშალე. აკრა გააქრო. აა, უკან დააბრუნე მაშინ. ხო. დააჭირე მარჯვენა სკაპი მაგას, properties. მერე. Compatibility. მარჯვენა compatibility. იმი გავთიშო აქედან. არ გათიშო, всё, ოკეი, ოკეი დააჭირე. ქვემოთ ოკეი დააჭირე, ყველაფერი სწორად გაქვს. ეხლა რა უნდა ქნა, იცი? კეთყვი ზუსტად. აა, Steam-ი გახსენი და Daisy-ზე, ისა რა ქვია, property-ში შედი, მერე local files-ში შედი და browse დააჭირე. დააჭირე browse. მერე. მერე, ნახე, ისა რა ქვია, Daisy x64x-ე ხედავ? აჰა. არა, ეგ არა ზედა. Daisy x64x-ე. დააჭირე მარჯვენა წკაპი. Properties. Compatibility. Run this program as administrator, მონიშნე და OK. Run what? სად ხედავ? Run this program as administrator. აა, OK. და apply OK. Всё, ეხა ჩარტე და ჩაირთვა. Okay. შეგიძლია სტრიმი გაჩო. Okay. Rapapapa. Karma Kruts. Server-ი დავაიპეს, ანუ ყველა პერსონაჟი და ყველა ინვენტორი წაშლილია. Namalski first person hardcore. USC 2. რა USC? ორი სერვერია, ჩემთ. Why შეხედე სტრიმზე? კიდე გაჩვენებ. Karma Crew Namalsk 1 FPP. IP 135-ით იწება? მოიცა server info 135 125 189 129. აი, დამშვიდე. Stream sniper-ები ხო იცით, ისა რა ქვია, რაში შეგეცით? დამა stream sniper-ით. Chainsaw Man არ გადაიდო, просто ოფიციალური info არ ყოფილა ჯერჯერობით Chainsaw Man-ის. Met fresh spawn-ი ვარი ტოქში. არ და გასულა. ვა, შემოვდივარ ხო არ გადავ და სხვათა შორის ეს PC რაც დავშალე გულერები დავაყენე და რაღაცა არ გამიტესტავს და ახლა თუ ამიფეთქ და სახესთან მე რე ნახე შენ, იმიტომ რომ აა ჩინელები მწერენ AliExpress-ზე ლო. ჩინელები წერენ, ძაო. და სპაუნდი. აი, ახლა წამში სპაუნდები შემეძნაო და გეტყვი ახლავე 40%-ზე კი არა გრადუსი. აუ, შტორმი იწება ხ. Which is not good. ალბათ მანები ვიშო. დაუ სპაუნდი ოღონდ აი მოკლედ რა გიხსნა დედის თხნაში სადღაც რო გავხედავ შუქურავს ხედავ ალექსანდრეს შეჩემა. აა, იქ ხარ, რა ქვია, ლუბიანსკთან ხარ? დედის თხნაში. არ ვიცი სად ვარ და მაპიც აღარ მახსოვს. What the fuck? მე მაპი მახსოვს, გიპო. ხო, იმ ლუბიანსკში ხარ. იქაა ყველაზე მეტი ხალხი. მართლა? რა იცოდე ხო? რა იცი? ნუ მან არიან ხოლმე უმეტესად. ფაკ, რაღაცა ძალიან აწეულია გრაფიკა, იმიტომ რომ აა 100%-ზე არის აშკარად. Video you have a change extreme-ზე აყენია ყოველთვის. ჩამოწი.
მედი ამზე. ჩენსკენ წამოვიდე ხო მეცლუბანსკში მინდა. ვორკუტასთან ვარ მე. ვიღაცა მყავს, ძინე ჩვენები. გეყოლება უეჭველი. თუ ვაფშე იალოვისკოსთან ვარ. არა ლუბანსკთან. ვიღაცა მყავს. და ყავდეს რა ფრეშ სპაუნი რო ხარ დაიკიდე. ბიჭო, მე კი დავიკიდებ, მაგრამ ძალიან არ მევასება, აი ძალიან კრიფი ადგილებში რომ დავბივა ჩემთვის წყნარში და ვიღაცა რა გადმომეტყნა უნდა ხოლმე და მოსულს. მაგაშია დეიზის ყველაზე ცუდი ასპექტი ვაფშე. კი, მაგრამ ამ კიდა ის რა ეროსის ოქიოთაფერ. ოღო, მეც ეგ მაგ ზუსტად. ანუ დღე კიდე კაი გახსოვს ღამე რომ დათვი გადმოგვიხდა. კი, კი. თან ტპპში რო თამაშობდი და რესკა დასპაუნდა მან. ამის წინ იმაზე რა ქვია, ყინულებზე ვიყავით, იქ გაგვეძრო პოლარული დათვი და აი რამდენი ჩავაცალეთ, პროსტა ტიპი უკუდავი იყო. დლის მოკალეთ. ორალური კი არ და პოლარული დათვი. ორალური დათვი. ორალ ორალ ადვენჩერს. ორალ ადვენჩერს გინდა? დავა, დაიცადე მოვიდა. ხოდა. პოლარული დათვი როგორია? იგივე ჩაოლებრივი დათვი არის, პროსტა თეთრია რა. ალბინოსი თეთრი დათვი. სკინი შეცვალეს ხო? მე მეგონა რაღაცა ახალი იქნებოდა და პროსტა სკინი შეცვალეს. აუ ის look far რა კარგი ისაა ეხა. სერვერზე მოდი და ამატეს, სტრაფად იზუმება რა. აა, მე არ ზომავს ეგრევე ზომ. ოახ, ფალები ფორმა და ბიუჯეტი დავაჭირე და ვიღაცა გაიჭიეთო. დაებაზრება. ხო, რუსული სერვერია. ბრიტანული. სერვერია, თერველი. ბრიტანული სერვერია. მართლა რუსულებზე რო ვთამაშობდი, ცუ. ნაჯახი უჭირავს რა დაებაზრე, შეჩერო. გაიქეცი მე. აკეთ გამეცა ხორვა და ხო, რა, შეიძლება იარაღი კონდეს და მაგითო გაგერბიან. ადვარ, შეიძლება. ოა, ტანკი გაიჭიტა. აუ, არასებს. თერმომეტრი ვიპოვე და ეს გაიზომება თუ სპირში. გამოგიგებ მაშინ და დიდი პირჩი გახე. აუ, იალოვისკოსთან ვიყავდე და შეიძლება ძალიან შორს ვარ. აა, ის რა ქვია? ეხა მე მაქვს ერთი კითხვა შენთან რა, ჩემპიონზე უნდა დავამატო ოპერატიულად. მე შევცვალო და 16 გავხადო რა. მე რა აზრის ხარ მაგაზე? ბიჭო, DDR3-დან ჯობია DDR4-ზე გადახვიდე და მერეკნა ეგ რა. ანუ პროცესორი და დედაპლატა გინდა სხვა. ხო, მაგრამ ეგ უფრო ძვირი არის ჩემო ძმაობა. ხო და მაგაზე იჩალიჩე ჯერ რა, DDR3-ს აზრი არ აქვს, იმიტომ რომ მაინც შესაძლებელი გექნება მალე. ო, ა 2 ტრუპი გდია. ორი გამი მინდა თემა. 4 გდია, what the fuck, რა ხდება? ეღაცა მაგ მიაბრიდა ზომბები. NBC boots, wow. NBC ლუთი სასტარტო ლოკაციაში ნიხო ესე. სანაჯი მყავს ხალი. მეც ხალი მყავს. დამო, მაკრატელი მინდა. დამ მაკრატელი. ვერ მიხვდი? მაკრატელი არ გინდა, ბრატ. მაინც ვერ მიხვდი. ასე ვერ მიხვდი მაკრატელი შეჩემო. ვიღაცა ზომბები მიზდევენ დახრენა. ო და გდიან, ტყუები ვიპოვენ, შენერია. რა მაკრატელი, ანუ ამ მომ არა მე მომსდევა ფორმაში. ვერ მიხვდი კიდე? აუ, არა, სპარავეზე ეცნიო. რა ვიდო? ორალური და შენ ანუ ლუბიანსკთან ხარ უეჭველი ხო? პორტთან ხარ.
არის ვიღაც და არის. სკრინი შეიძლება გამიზიარო რომ მიხვდეს ათხა არ? კიდე ოღონდ ერთი წამი ჯერ. უცებ რომ მიხვდეს ად წამოვიდა. აი, მაცა, ანუ სკრინ დეიზი არა და სკრინ პირდაპირ აჰა. სათხარბოზი გამოდი კარგი. ვიღაცა ამყავს აქ ოღონდ. აა, ბაზაზე ხარ ბეკანოლო. აა, სევსე მოვდივარ, მოვალ მალე. ახლა. ვიღაცა არის აქ. აი ამაში. ო, იასნე იქნება. იარაღი ეკრება უეჭველი. ასე რომ ხილადი ყავა. ა? მე არ მაქვს ჯერ არაფერი. ამაზე სად მოდიხარ ძალიან. ვიშავით, ჩანთა ვიპოვე. უკვე. აკ საკაიფო ლუთი ამ სერვერზე ის. ვიპოვით რამეს რა, პისტოლეტიც რო იპოვო. ისინი ტანკები და მანქანები გალუთე რა. გააძრე. მარა იქაც მიალუთე შეიძლება იპოვო. რა მოვდივარ, შეჩემა, ლიტერალი ჩემი ოთახის წინ გასწი და ანუ. წადე დაებაზე. ტანკები გალუთე შეჩემა. რა? ანუ. კაი, მე ხა იარაღით დავითრიე მოვალ პირდაპირ დავადუღე ფიქრა. ჩვენ მაინც ფრეშ სპაუნი ხარ? არ გეწინება რომ მოკვან. ზოგადად ფრეში ვარ შეიძლება. აი, შეიძლება თან გეწინება რომ მოკვან. ლიზა გისმენდეს ახლა. დაწუნებული ვარ მისმენს. აი. აა, რა ზომბები ყოფილა ძმა. ო და ფრთხილად იყა. ვაი, მე ხო არ გადავ. ვიღაცას ყავდა ჩაკეტილი და გამოუშვი და მომსდევენ და ფერში მაძლევენ და იგივე ჩაკეტე შენს. ო, მე ჩავიკეტე თავ. ო, ძალიან ახლოს ვარ უკვე. 1 კილომეტრში ვარ ალბათ. ეგრევე მაგ ბაზის გასალუთად მიდიან ხოლმე, იმიტომ რომ ეგრევე იარაღები ეძრობა. მეც მაგას ვაკეთებ ხოლმე. ვიგარი ხარ, მაგრამ Facebook-ზე მოხწერე და სტრიმის გარეთ ნახე. სტრიმის გარეთ იმას გულის მომწრა, სტრიმზე რო არ გამოჩდეს ისე ნახე. აი. ვენი ზომბი დედა მომთან მოდი. აჰა, კიდე დამარკ. გააჯვირა. არ მოკლან ბიჭო, მან ძალიან ახლოს ვარ. 500 მეტრში ვარ. აუ. ოპილიყავე. ერთი ზომბი დამჭა გარეთ და ვეფაითები. გამიყვარს ის რომ ადევს ჭრილობა და რომ დაიხია დაჭმელი მაგ, წყალი მაგ. დაჭმელი მაგ. ვიღაცა მოუკალი უცებ. დაუსპაუნდი თუ არა კაცი მოუკალი ეგრე. დაჭმელი დაუხია. მე სამაგიერო თის მა. რა. თერმომეტრი, თერმოსტატი უნდა მეთქვა, ანუ ხო ხდები რამდენჯერ რამდენჯერ ვიყავი დაშლილებში რომ თერმოსტატი გვეშოვა. ეხლა მე ვიყავე ჩემო ძმაო სმოუკი. გადააგდე რა შეკირდა. შეგიძლია ზომბები იმას აქნა მაგით. იმას აქნას დედაში უცი. ხო, ანუ ეგ. ზუსტად რაც. რაცი ფიქრე ეგ ზუსტად. ვიღაცამ რო ვიღაცა ელემენტით მოკლა ამის წინ. რანაირად? ელემენტი ეჭირა ხელში და ისე ურტყავდა და killpitch-ი დაიწერა რომ ვიღაცა მოკლა, ვიღაცა with 9 volt battery. ჩავი ჯუი. აი ძ აი ხანი არ მიცინია ეგრე. ოღონდ ეგ სხვა სერვერზე რო თამაშობდი. ამ თამაშს ვერ დაუმუღამე. აა ზოგი ამუღამებს, ზოგი ვერ ამუღამებს. აკვარ უკვე. არა ბრატ, აკვარ უკვე. აიცა შევჭამ და ჩემო.
რანაგლია ტიპი, ჩერთან მოვიდა, მშია იცის და შევჭამდა. საჭმელი არ გაქვს? ინვენტორიში უნდა გეგდოს. მაქვს. ოდო ვსეო. მაგრამ მე ხოთი შენი საჭმელი ჭამე ასე რა. თქვა რამეს გაჭმე უგინდა? აყარება. არა, არ უნდა მაგობა გავიხარე. შენი ვერაფერს. კასკიანი მე ვარ. ჰა? ბოტნისა მოტოციკლეტის კასკა მე ექშენ დარბი ხარ? დაროღლა დიდი ამას ვესტი აქ რატო არ ჩაიცვე? აა არეცვა. ვერ არეცვა. დავაი გალუტე. გადავლოთე მილიონჯერ ყველაფერი, არაფერი არ არის წამოედი. ანუ ცა შევხედე, მაინც იქნება რამე გამოგჭა. ანუ შეიძლება დახედა მე დებილი ვარ და რამე გამომჭა? რა თქმა უნდა. აჰა, კასკა გამოგჭა აქ. Light helmet. რახში გაიგეთე კასკა რა ჯანდაბაცმა. გათბობს შეჩემ როგორც მინიმუმ. 80 გრადუსზეა ჩემი ვიდეო კარტა. ძალიან მაგარია. 80-ზეა ზუსტად. ხო არ გადაო, შუშა უნდა მოვხსნა, თორე? ახსენე. ეს აჰა, assault boots გამოგჭა ძმა. რომელიც მე გავიხადე და უკეთესი ჩავიც. უკეთესი არ არის. ყველაზე კაია ეს ალბუც, იმიტომ რომ დანაზდებ მანდ. არ მინდა, არ მევასება. აა, რამდენი ზომბია ჩა. დანები არ მევასება. აი, აქ არის კიდე. აა, დარვინეს. შენ ხარ ეს? რო დაკლეპროჭაო? კი, სადა ხარ? კოშკზე. წამოდი კოშკიდან, რომელ კოშკზე ხარ? წამო, წამო. სვანურ რომელ კოშკზე ვიქნები? ამოდი. მაცადე кейს ვშლი. აა, წავედი მე. ორი წამი შეჩემა, დამელოდე რა, ეს გაუკეთო ბოლტები, ერთი ბოლტი გამაკეთე. ცივა და უნდა ვირბინო. წინდა უკარო ვირბინო, ვერ გაწვევი? მომშივდება, ლუბანსკისკენ უნდა წავიდეთ. და იქ ერთი სამხედრო ბაზა არის კიდე. უნდა გავუტო. ძალი გადავსა წავედით, მოიცა. აკვარტრი ლაინში შენგან მარცხნივ. ანუ ვერაფერი ვერ გავიგე სატკეთლების თხნაში ხარ, მაგრამ ჩამო. ხეებში ვარ შენგან მარცხნივ, უკვე მარჯვნივ. იერე რო ჩამოდიხარ მარჯვნივ, ანუ ბაზიდან გამოდი და მარჯვნივ წამოდი. და ხეებში ვდგავარ, დამინახავ ეგრა. აუ, ჩემი აზრით კიდე რაღაცას უნდა დაუწიო, თორე პირი მოდი. ყველაფერს დაუწიო. აა, ტანკია მეც, ტანკს გავლოთო. ან არ მინდა რა ყავხეთ კიდე. ადრე ხო არ ჭირდა ეგეთი არაფერი. წითელი გლოუსტიკი ვიპოვე რა კაი. გლოუსტიკი, ეგრე მანქანასაც არ ჭირდა არაფერი, მაგრამ დავშალე. აი, ტრასას მოუყვები, აბა საითხარ. აბა. რომელ გა მარჯნივ, მარჯნივ, მარჯნივ. აუ. ორი წამი დამელოდები ფანჯარაზე. ბოზიშვილი ვიყო. ვალეშო. ტიპი იმე ვერ არის რა, მაგითო არ მევასება დეზის თამაში ამასთან ერთად. დამელოდე, დამელოდე, დამელოდე. აუ, ცეცხლი დავანთო, აუ გავთვით, აუ დამელოდე, დამელოდე, წამოაჯვი რა. ბნელდება უკვე ბლა, დადგა, кайყლესავი ჩუა იმაში. აბა, სათქო. წამო. აი გერავარ. ჰალო? ლეზე დაგვიკიდა? დაგვიარა? ბონი რო ვერ გაგვინახა. წამო ერთი წამი და ვწამო. წამოდი რა! ორი იარაღი ქონდა ზურგზე მაკლეს და მიგაკლავდა ეგრევე. ხო და სანამ მოიღო და მივაჩა ქუჩებდი, ბრატ. ია ჩაქუჩებდი, არა იმას უზავდი. სახლში შეხვედი? ო. გალუტე სახლები რა. ხელთათმანები არის აქ. აუ, ენდურო ჰელმეტს გავიკეთებ მაგ. აუ, მოდი მაგარი რაღაც მაგ შენთვის. აბა. ეს გაიგეთე ხო. აი. ჩანთა არის აქ 42-იანი. მართლა სადამა? აი. შენ გააქვს თუ რატო არ არის? აა, ხო. აკი.
ჩანთა кайი მარა ეს რო იყო Polaris jacket. ჩემო მხედება? აკაკი. Dante. Cute terrorist. აა, წამო, წამო. დამოაკეთ მარჯვნა. დაელესტებული. Salami. Ох. ვიღაცა თუ გაიჩიტება ვეტყვი ეგრევე. Don't shoot me. Don't you see how cute I am? და მივაყლისავთ. მერე. ცი ვაღონ ტი არ არის გუნდა. ვიპოვით აქ. ამეს ვიპოვით, უკვე ვიპ არა. დანა ვიპოვე. Rider jacket-ი არის კიდე აქ. ბილი. შენ დარბი ხარ? ბიჭო, რამ ხელა სხვაობას აძლევს ტემპერატურა? ოთახის ზოგადად აქ ვიღაცა მკვდარი გდია. Ну. What the fuck? Build backpack-ი აქ ძმას. კასტეტი მე მინდა. აი რა კაც. ირლი შენ გინდა ხოლმე, მაგრამ აუ დარვინებულია მოგიტყა. აუ ყველაფერი დარვინებულია. აი წამ. მაგრამ ახალი მოკლულია აშკარად იმის გამო, რომ ძველია. რა ძველი ბუძები არ დაფრინავენ. ძველი. და თან გაიყინებენ, გაიყინებოდა. ო, მაგას ვიცახი ძველია და არ არის გაყინული. ანუ მე ვეღარ ლუთავ გაი რო გაიყინება რა. ანუ значит აქ ვიღაცა მოკლა ეგ ტიპი. ანუ სანამ თები თემა. Hey. Oh my fucking god. You scare me too. Yeah, dude. Are you friendly? Yeah, I'm friendly. Yeah, I'm friendly. Oh my, we saw the dead body right there, like in front of us. Yeah, I killed no one. I just came down from the hay. Same. Oh my god, there's a lot of zombies. You guys need food or shit? We actually do have some food. And like we're trying to find some guns and shit. Okay. Like to feel safe. Horizon, but no fucking mech. Oh, yeah, that happens. Oh my god, that looks cool. Nice. Oh, they added bison, right? In the last update. That's great. Yeah, it's new. Yeah. Cool. So where you guys headed next? We're just like looting this area, then we're about to go to the like military base down there, and then like to the like southern islands and shit. Yeah, me too. So, all right. Have a good one, guys. You too. See ya. Goodbye. Bye. Кайტიპი იყო. არა, ტყუები არ ქონდა და кайტიპი იქნებოდა. მე აკეთ მივდივარ. ხადე. აუ, ცოტა იქნებ რამე ვიპოვოთ. გარიხა? კარგი. ოღონდ კარი დაკეტილია. გამოდი ჩვენს მაგ ტოლბერს. ო კალოკა. მე ბიტა მაგ. მე ვნა ჟან-კლოდ ვან დამი ხარ საღოლდო. ფაირფლეისი რატო არის გაკეთებული? აა მე. ერთ მორბი ხარ აქ? მოდი. მოდი შემდე და გაჭედილი როა თავში ვიყრი. დამო ისიც. დამო დაი კიდე რა. ბიჭო, რაღაცები აქვთ ხოლმე საინტერესო. არ დიდი არაფერი არ აქვს. დამო ბაზაზე გავიდეთ, გითხარ. ან შეგვიძლია აქ პორტი გავლოცოთ, დამო. მოიცა, დავიღალე ვერ დავრდივა. ორზე სპორტი შეიძლება იყოს რამე საინტერესო. ვიღაცა არის, შენ ვიყავდი? მე ვიყავი. აბა იმავე პოა.
ეს ლენდი გაუთე? ო, არაფერი არ იყო ისეთ საინტერესო. გახვედი ამ სახლიდან? კი, კი. დაურბიარ ლუტო. ვიცი, შენზე არიან დააგროვებულები და მაგიტა. ერთი და იგივე სახლში ვიყავით. ბოდა, შენზე იყო დააგროვებული, ჩემზე არა. ვაუ, cool. ანუ ადამიანის სუნის წერდათ არამწნერის სუნის. არამწნერის სუნის წერდათ კაკრას. მაგაში არის საქმე. ზო, მე დამაგდეს. რას კიდე დაგაგდეს? მომეხმარები კარგი იქნება. სახლიდან გამოსასვლელში, რავი, პიში მომწის ზომბები. ანუ არ ვარ ჯერ კვდარი და რა. მე ვიდა არ მოკლავენ, ზომბები არ მოკლავენ. მე ჭრილობ ამ აქ ვაფშე. ეე, შენი დედა ცოტირა. ეს რა ამიქანია მაგრამ მოიცა. ვაი, პინერფინი ქონდა ძმას, მე უნდა გადავიხვიო ჯერ. ადე კინ. არა, შეჩემა რა, ავდექი ისე ვდივარ. როდის იყო თავისი დგებოდა კაცს. ა, ნენლა ვახე ყოლეთკი. ე, რა თესლია ხوار გადაო. ხوار გადაო. ა, მე მივხვდი რატოც წავიქეთ. მოიცა არ გაინძრა, არ გაინძრა. ა. მაგის გამო არა. დაიც. აუ. დამო. დაგაბი. ო, მივხვდი რომ დამაბი და რატო დამაბი, შეჩემა ის ვარ, რა ქვია. შემიძლია შენი? ხოი, ვარ შენი? აი, მაინც, აჰა. შემიცაც ვიყავ. აა, დამო. სიცოცხლე გაკლდება რატომ ღაც და მე მგონი სისხლი მოგდის. სისხლი არ მომდის, ვიყინები. ა, თუ მე what? მე მჭირს რაღაც. ფარპლესი გვინდა. ავაკეთებთ კაც. აი ძა გავლთავ ჯერ რა. ნუ რამე საინტერესო გავაძრო. აა, ჟაკეტი მაქვს და არوينებული ყო ხო, მაგარი. აი, ხა სუპერ კიუტ ვარ. ოპა, ეს კაისი ვიპოვე მშვენიერია. ბიუ სკოუპიც და მთელი ამბებით. კარები მოხურა. შეიძლება სადმე შევიდე და შენ არ დამხვდა. აწივს, ვისაც ხედავთ, ეგრევე კლაუდ. რა მჭირს? Why am I taking the mage? მარა არ მაკლდება სიცოცხლე. ბალაკლავა რო იყო, რატო არ თქვი? ბალა, ხო, აა, რავი, მე დავაგდე. ჩემ ბალაკლავას შეხედე, აბა. ჩემ მომხედე. ჩემ მომხედე. What the fuck? ხო, არ ვიცი საიდან არის ხმე, მე მგონი რაღაცა ვირუსი მაქვს. იარაღი გავაძრე რაც თავარია. შავი ხელთათ მანები არის აქ თუ გინდა. What the fuck? სიცივის არის შეჩემა. არ მცივა, არ მაკლდება სიცივე ვაფშე. ამოკეი. აკუმულატორი არის ძმა. რა ჩემ გლედ გინდა. არა, ისე ირლი მინდა, როგორ არ მინდა. აქ დახურულია კარი. დეჯავი მაქვს, ისე ვიქხართ მაშინ ნეიდი რო შემოგიგდეს, ხო? ზარი არა, ჩანთა არის აქ პატარა. კონტეინერში თო ჩანთა საშიალოზე. მინდი გაუთ. ო, ამ ზომბებმა რატო შემცეს? Why am I taking damage, dude? დიდი ჩანთა არის აქ. ბიჭო, იცი რა გავაძრე? Compartmental paint can და რაში დაგჭირდება ეს? არ ვიცი. ანუ უწერია რომ ხეთვე ხლავე. წაღებავე?
paint can varies color inside, probably useful for customizing your homemade area. Ah, ara, ara, daigida. Isa, chanta gaak? Nak. Gaak? Nak. Kai mashin agar tsamogireb amas. Nak, ogon 42 yen. Ah, ho, 30 yani vipo, metki tu ginda tsamogireb tko. Why am I taking damage? Ertebe. Ohayo. Tat khara va. Nay kuema tu qa. Ide khel tat manebim. Trolis magesmeis. Ge, tamo. Sad gramo. Me varaget. Ну, ясно, он да дамартхас, да пири, он да момитханас, армин да мадлуба. Мы верим хедав се зомби. Да? Мы зомби верим хедав, what the fuck? Тамо, ты моди харх. Эс ра, ше моди гурцами? Внимание, внимание. Кадак, да бичо, рай, рей, битер тоби. Формас да тепсим от процент за чамо, вида. Педа градусе. Тамо, тамо. Ори зомби аре, ерц ме укла, ерц шен. Давай. Интеро и сер гагват аре, бен. Ован, си на ставам да ше утахтет, хал ме ром. Ма, шаус, шаус клав. Шауи зомби ромеле. Ай. Дау зуман, че ромели цара. Опа. Уах, киде. Sorry. Хуеби випо. Насок этот замодос капцы. А, имас шуеби ракуя. Мархав ше чема да, небе таве. Дау мархе. Майла де... Ау, реби тертоби, гаджу, и ракаки. Ау, эр ари ес. Ваги то арме ва себа холме, дейзис там ашен тан ретат. Хлео бе псак этот прагацет. Тамо. Агинда шечема зомби დაუმარხე არ იმსახურებს. ამოდი რა ტვინს წნაო არ მეცინება. ვერ მოურბივარ. ი პასიანე. უფასო ვერ დაიტრა. სტამინა ბოლომდე არ იმას აკნა რა ქვია. არ დაცალო ხოლმე თორემ მე ვეღარ დარბი. აი სანამ დაიწლება მე აუშვი შიფტს. მე ეგროშებს ხო. Where the fuck I am? Tama, tama levi gwinda, me ukwera virusi ya wikide. Chien tu isi yara gionda visho odde, kwa ima tsao idet. Mega pony ga wadra. Кинотрахши гандаба. Бичо. Алекс Рейзе видеоები кайхане არ დამიდია, მარა დავდებ, მალე. როგორც კი მოვიწყე. გესრუე ხა. წყალი უნდა აგვევს რა იქ. ლუბენსკში. Nesis bicho da. Modi cetkhl davantat arginda. Amojer bneldeba bicho gamochteba zan. Khoda sanam bneldeba. Ukve gamochteba. Ai ak unda shevidet ai martsno. Ak bareli ari shegvidlia mande. Anu me impachivi zakhiro ukonesit oriwe da. Shens konesi? Цеп гаулутат ეს და იქვე ცეცხლი დავანთოთ, ვინმე გაგვეძრობა სახე გავაძროთ. აი მოდი შენ უკან დარჩი იარაღი. ნა. ზომბები თუ არიან? ორი ხალხი არისო აქ.
მე მაინდავესებს შოველი რომ მიჭირავს მაინდავესებს მოიცა შოველი кайა იმისთვის ატოკნესი ამდენს სიცივისგან აშკარად არა იმიტომ რომ დავინახავდი რომ ცივა ერთი აგრო ზომბი არის ძალიან ბევრს კონესე აუ ისე ჭრილობა მაგ რატო ინი მომეტყნა შედი საქში TikTok-ზე ხდავა რეაქტეობა, სულ ერთი ეგეო სხვა არ ვიზა. დათვალე დავითრიე და მაგარი ყლეობა არაფერი არ ჩანს. ო, მე სათვალით ვარ ისედაც. 56, 55, ფილ ჯეკეტი გავაძრე. ვარ გინდა. არა, მაგრამ სამოუქები მაქ 1, 2, 3, 4. მეც მაქ ერთი წალი. Ganklining kit. Tactical vest-ი მაგ დაruinებული რა მაგარია. Ganklining kit-ი ჩაიგდე ადგილი თუ გაქვს. ჩავიგდე, მაგრამ რაღაც მაგრა ფიზავს. Начин-то вигаца არის ახლოს. Ара, кайხანია ეგრე მიშველა მე. ჩემ პისი შველა მაგას. Зомби შენ მოკალე აქ? კი, კი, კი. შენ ხმაზეც დაჟე ეგე მართლა იმენა. მართლა? აი ეს რა თესლი სათვალეა ლო. ლეობები დაიგი. გავჩეკე პროსტო. წამოწავე. იმას აუქნა რა ქვია, ცეცხ დავანთ თვითონ. პარკები მოჭერი. ზომბია. მოიცა აკეთე ზომბია, ტვენი არ მოტყნას. რელობა მიყვარს რელობები. ნეც. ო, ფოტები გავაძრე შეშო. ო, მაგარი. გადამ შეფარდეს. გამოდო განახ. დაიც. დანა გააკ? აა არა. სამი ძალი მაქვს მოგცემ, მოდი. არა, ორი მაქვს. გერდავაგდე. სპიჩკა არ გვაქვს. ჰაჰა. ვიღაცა არის. დაიცი? მაიყო. დარბო დაწეღან. ჩუ? ოუსმინე? აი. დავედი უნდა დავადგე რა. ის ტიპი იყო. რაცა ის ის ტიპი. არა უშავს, სკორპიონი ქონდა ძმას. ბიზონი. წეღრავე ბაზრაეთ? კი, კი. აჭმელი დაახია. ტყვიები. ო, ნახე, რამდენი იარაღი ქონდა ძმას? არ მაქო იარაღია. აი, მე მაქვს ერთი ეგეთი. ყველაფერი აიღე, რასაც შეძლებ. კითხო. აი. ბიჭო, ტყვიებს ნუ დაერევი ხოლმე გიჟივით, დედა. ყველა ტყვია ავიღე და შემყალეთ კიდე ეგ ტყვიები, რომელსაც ვერ იყენებ და მომ. ეს კაესი მაქვს შეჩემა.
Grigori. Წავედით, წავედით. რაც არის გარეთ. Zombi morboda. Სროლაზე არ არის. აი ბაგე. Zombi მოვიდა. და მე მაგ ჰენრის სიმბოლო. მოიცა, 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 ჩო. გალე. შოტგანი. ო, კაია. ტყვი შოტგანის ტყვიები გინდა? აჰა, შენ რაიფლები, ჩანტაში ჩავაგდე. და ბაქშოტები. რაიფლები უკეთესია, აჰა, კიდე ბაქშოტები. აჰა, ელ არის ტყვიები. ელემენტიც არის, ვა. იზონზე აბოიმა არ მაქვს. აი MK-ში გამიდის 22 ელარი ხო? ელარის ტყვეები ხომლამეც. კი. ჯიგარი ხარ? აა ესაკ. საპრესორიანია, თუ არა MK-ო. MK-ორი просто დემეიჯი არა აქვს ვაფშე. მულტივიტამინები მაქვს გინდა. მომე. რამდენი გაქვს? 22. და ჩარკვალის ტაბლეტები მაქვს. ბოზებს ვესვრი. ნახევარს ავიღებ მოიცა ამაზე დანარჩენებს მოგცემ. ე. რატო ვერ ყო? ხო, გამარჯობა. იმიტომ რომ ერთ დიდ ხუთში არის, ანუ ჭამე რამდენი წინა და მომე ერთად არ დავრდილა. აუ, თუ გაკადგილი. ნაბიჯები გავიგე მოიცა ჩო. კარებს დავკემპო და ეგ. ჰელო. ჰელო. You friendly? I don't have a gun. All right. You can come in. We are inside the building. Okay. But I gotta make sure that you don't have a gun first. Okay, okay. I'm opening the door. All right, all right. Okay, come in. I like your style. What do you mean? Okay, goodbye. Alright, bye. ერთი წამი. შენ კაცი ხარ? ხოხალი ხარ? მე ხალი ვარ. ეს ხოხალი იყო. ო, მაკრატელი გავაკეთე. და მაკრატელი შეჩემა კაცის კვნესის ხმა იყო. მე უკნესავდი, დამშვიდნი. დაშვებული. კვნესავდი. შენი კონესავე მას. აკ საჭმელი, აკ წამოწავედით რა. მოიცა საჭმელი მინდა და წყალი მაქვს და უნდა დავლიო. მაგრამ წყალი რითი იმას ქნა ჩარკვალით? არა, რატო? ა ჩარკვალით არა, ის არა, ქლორინ ტაბლეტები. აჰა, მოგცე მორცალს მაქვს მე. მორცალი დავაგდე ჩემთან. დავაქვამბაინო? ხო. ოკეი. და წავიდეთ ადმე ტყეში დავანთოთ ცეცხლი რა. დაიდეთ? აი, მოიცა დავლიო. მეც მინდა წყალი ის. არა მე გაყინული მაქ. უი, საჭმელი მქონდა. ცოტა შევჭამ. აა, მეც მაქვს ეს გაყინული საჭმელი მაქვს. აა, კიდე რა მაქვს? რა ორიზი ჩავკეტე სპაგეტი ბოზიშვილი ვიყო, გახსნილი იყო და ჩავკეტე. არბი. არიყო გა. უკვე ვითამაშე ცოტა PUBG. რომელი საათია? უი, უნდა გავიდე ცოტა ხანში. კარები რას გამიღებ ჭამ შეჩემო. ამისას კარებს ვისუხებ. წამ. აი, ძუჭა ერთი ყლეობა რა, აი, ტაპს რო აჭერ რა, აი ამ სერვერზე ყლეობა, ტაპს რო აჭერ დაბლოკი ჩანებს იარაღების სლოტებს. კი. და ისე რო გაქარდი ჩვენ. არა, ეგ დაჭერილი გაქვს, ეგ F რაღაცაზე გაქვს დაჭერილი და მაგის გამო არ ჩანს. რომელ F-ზე? არ ვიცი ან მახსოვს. F1, F2, F3, F4, F5, F6. ყველა F-ცადე. დაჟე დაუსკრინე. ბოლოს კენი ქნება.
რომელიღაცა ღილაკზე არის ინვენტ იმას მალავ რა. ფონის ეთინგები დამქენ. შეიძლება. ამო აქ ხიძე გადავიდეთ და დავიდეთ იქით ქვემოთ გავლუთოთ. მატრიცა აირია თუ მე ჩვენ ვერ დღეს სტრიმავ. მატრიცა აირია. აუ სტამინა ვაფშე არ მაქვს რა ყლეობა. ну и кроваца сахли არის. ერთიანის მარცხნივ რო არის, მაგას დააჭიროს და გამოჩდება. ო ეგა. ვაი. კი. ანუ ის ღილაკი რო არის, რა ქვია. ხო მეხვდი რა ზეც გეუნა. დავაჭერე უკვე. დეიზი ქვია თამაში. გოგოებიც რო თამაშობენ ამ სერვერზე, მაგრამ მომენტ მთელი YouTube-ზე ვინძდებს ვიდეოებს. აა დეიზიზე ყველა ამ სერვერზე თამაშობს. გამიჭედა მე. ო ხალხია წინ და მაგიტა. არა, იმენა გამიჭედა ვერ მოძრა. თამაში გაიჭედა ვებში. ო მეც მიჭედავს ე, სხვათა შორის. 150 FPS-ზე დამიდროპა. აგი ქრაშა? აკაკე. არა. ანუ, კიდე გაფრიზული ხარ თუ არა? არა, გამოვიფრიზე უკვე. აი მე ვარ აკეთ ხიდისკენ. ხედავ. აქ დასველება გვიწევს და მერე უეჭველი უნდა გავშრეთ. როგორ დავიდე აქ ისე რომ არ დავსველდა. აუ, წყალს. ვაუ, ბიჭო. აი, თურა. ავიყინებო ზიშული. ამა უნდა გავშრე თუ ეჭველი, გავიყინე. როსტბაიტი არ უნდა ავიკიდო. ამა აუ, იქ დავტოვე ხო მთელი ხეები და ყველაფერი ლოლ. რა შვება ერთი წამი. ესე აფკაზე ნუდ გახარხესთან მაინც დადექი. ან დაწექი ხო? ნიორჩანდე შორიდან დაგადებს ვიღაცა ჰედშოტს და მერე იქნება. დავედით. თუ გინდა ჯერ ეს სახლები გავლუთოთ აქეთ. აკაკი. აა. მე თუ არ ბაზრობ. აუ. კარგად იყურე ყველგან. აუ სტამინა ნერვებს მიშლის. დანელა რო ივსება. ოინა. კიდე მომერა ტაბლეტები. თუ მე მაგ. გლები ბიჭო, დაგვერხა. რატო დაგვერხა? აი ტაბლეტები. შეიძლება ჩვენსკენ მოდიან და მაგიტო. გლები ასევე იმის ხალხის ინდიკატორია.
აუ, რამდენს ყნეს ის ბიჭო? და აბლადები ხوار დააგდე. არა, არა, ინვენტორიში მაქ. აი ამ სახში შეგვიძლია უცებ დავანთოთ ცეცხლი. ორიდან კი ჩანს, მაგრამ სიარაღე შენ ჩაიდე? მეორე სართულზე რო ყოფილიყო ვიღაცა აქ. გამატარ. გამატარე ბიჭო, სიცოცხლეშია. ოდა გავიკეთოთ საჭმენი. ის დედა ცოტირა. აჰა, მოდი საჭმელი დაგიგდა. საჭმელი დაგიგდე აკაკი, კრუ ხარ? აი, მაცადა. Fireplace-ი რატო გავაკეთე რა ყლევან? ერთი ყლია რა, აი. ას მე ფათურები, ეე, ჯიგარ. ას მე ფათურებოდი. ამდი შეჩემ ეს ფათურები. ოკეი, ოკეი, შემოგვიერთდი. ორი ცალი რატო გავაკეთე? ფაკ, რამე ფურცელი არ გაქვს ან ბინტი ზედმეტი? აი მე მაქ. ე, მო. რომელსაც მანდ ვერ ვაგდებ რა ყლევობა. უი. ბინტი აღარ მაქვს, ფურცელი არ მაქვს, არაფერი არ მაქვს ზედმეტი. ანსაც მელი გაწურე? დავქენი? გაწურე. აა, ქელს დაიჭირე და დაგეწერება გაწურვა და გაწურე. აა, არ არის სველი. აა, როგორ აა, შენ არ ჩასულ ხარ წყალში? ფეხსაც მელები მაქვს მარტო სველი. და დაყარე და. Why am I taking damage, dude? What the fuck? გაგიტყდა ძალიან. იმ ტიპმა გალუთა ეთყობა ეგ. აა, რაო? თუ იპოვა კარგმა ტიპმა ტყვიები, მოგადგებათ. აჰა. გამარჯობა, ვიცი. მაგიტომაც აღარ არსებობს ეგ ტიპი. ა მე ისიც მაქვს სკორპიონიც მაქვს რო რამე. ამდენ ტყვია არის მაქვს სკორპიონში, არ ვიცი. 19 აუ, სავსებო იმა. Why am I taking damage? ანუ ეგ მაინტერესებს მე, სან ტყვილა უბრალო კრუსუნებს ეს დედა მოტკნული და რა გაკრუსუნებს ჩეიჯვი. აა, და კარგი სტყნა რა. უნდა გადავაძღო აუცილებლად, რომ აღარ იკრუსუნო. შენი არ კრუსუნებს, ჩემი კრუსუნებს. ჩემიც კრუსუნებს. ოდა ერთად ვიკრუსუნოთ, ბრატ. დაუპლესტი ბახოთ, რავი. რა მჭირს, რაღაც დაავადება მჭირს და სიცოცხლე მაკლდება კიდე. ხუინა. აა, ბიჭო, რა დაყვირე. კიდე ახლა კომპიუტერი აგიფეთქო? აბა. რა საპირე? ა? ა
ჩაღალ ყლეო. იმედია ნეიდი არ გახსენი შენ. ნუ არ ვიცი რა, რაღაც გავხსენი. ძა რავი დაუპლუსტით, რამე რომე წავედით რა. მოიცა ფრიზინგ არის ჩემი კანდბინი, სად მიდი ხა? მე დავჩეკავ აკაურობას. რენჯი რავი. აუ, რა ყვითელი ბოლი არის? რა ისა ჯერ სათხარ. რა შორიდან ჩანს? როიცოდა. კიდევ აღდებ. ალხი მოვაკუეჭვენ. კიდევ ერთს აღდებ. ის ჩარკო ჩარკოალე გააქვს? კი. მომე რა ჩარკოლეთ. წავედი თაკიდან, წავედი თაკიდან, მალე. სათხარ. აა, ჩამოვდივარ აი. ენც უკანა. აუ, მე სტამინა არ მაქვს. რა დრო სტამინა ასახი. ანუ ვერ გავრბივარ. ო, კონი სხვატებს მიზდევს სახლის გარეთ ვარ. გამო. სახლს შეხედი. აა. მომე რა ჩარკოალე. ცათხარ. დაგიგდე შენ გვერდზე. ხედავდი. მიდე ჩარკოალე მაინც მიშველის. აქ ვიღაცები იყვნენ. მებოდნენ. არც თუ ისე დიდი ხნის წინ. აა. ხო, ტეტრაცილინ სადვიშავი, ხა? არ ვიცი. მეოთხე სტადიაზე გადამივიდა ვირუსი. აქ ეკლესიასთან ტეტრაცილინი თუ არ იყო, დავარავდოთ ვერც ვიშოვან. იცოცხლე, მაგრამ აკლდება უკვე. რამე სიფიქრებს ვინმე თუ მოგადგათ ლო? აი, კრემლი გაიჩით, ახლა რა გადაო? ეკლესია არის. კრემლია. კრემლი ნანახი არ გაქვს შენ ეშკარად. და ბერესერმედადრი. ლი გამისკდა. კაცის ხმა, კაცის კნესის ხმა რატო გავიგე? მამაოსთან შევედი. ვა, წყალი გაიჩიდა. ო ბიჭო, ეკლესიაში ძირითადად არაფერი არ იქნება ხოლმე, მარა როგორც წესი ეკლესიას აქვს სატრაპეზო, ჩემო და შეიძლება რაღაცა გავაძროთ. მაგალითად მაიკა. ე. ხალხს რატო სოულჩენო ჩემ აბაზო? კარგის თქუნავა. აუ, ძარ მოვიწყი მე. ხო, ეგ არის. ხო, მაგარი მოსაწყენი თამაშია დეიჯი, არის თამაში. ბროტო კაც. მაგარი ყლევობა. ბიჭო, პროსტა ვირუსი რატო ავიკიდე? კოვიდი გაქვს ძმა. და პლუსული დაურბივარ სულ. ოი, პირდაპირ დავლე წყალი. დალე, პირდაპირ დალე. ეგ წყალი შეგიძლია პირდაპირ დალე. ბოლომდე დავლე, ხან მოუტყანდი. რა გიაუცალე. ბიჭო, იქნება იმის ვირუსი გაქვს, ის ყდეობა რო გიკეთია თავზე. აა, ნუ სამ წყალს ბაზე. საჭმელი მინდა და სოუკდა არის და ხოიჭმევა. კი. სოუკდა არის სველი. ხო, ვიცი რა სველია შეჭი. მე სველი ვარ. აი მინ. არა, ანუ პერსონაჟს ყოველს. აა,
აქაც ცოტა ხნის წინ იყო ვიღაც, თქმებოდა. ჩემ ჯამ. ეს რა ვიკი? ეს რა არის შეჩემა? რა? კუჭი ამ კუჭი დაეხატა და ტრეა. აა, ზედმეტად ბევრი ჭამე, გაგისკდება კუჭი ეგრე. დას ქვია გამის. გაგისკდება ძამე. ფული რო ვიყავი მაგით. არა, არა. არა, სუესებ ჭამდი ხოლმე. არა, არა, ზედმეტად ბევრი ჭამე და გაგისკდება. მოიცა ბუჩქებში გავალო. რო ვირბინო, ეშველება. აა, წყალიც ბევრი დავლია, მე 2 ბოთლი წყალი დავლია. აუ. ამა წამო აქ სამხედრო ბაზაზე შევიდეთ, იქნებ ტეტრაცელინი ვიპოვოთ, რა, მოვკვდები. სტამინა იმენა არ მემატება. აღლეობა. ანუ აფკა უნდა იდგერო, სტამინა გემატებოდეს. It feels illegal to be this early, yes. Kind of. Ben is never fit. არ მემატება სტამინა, ნერვებს მიშლის. ოპ. ჩენგეს როდა? ჩენგეს როდა? სავარაუდოდ, იქედან იყო. ჩენკენ თქვი. არა, ჩვენ არ გვესრო და. ხედავ ხალხს. მე ვერა ვსერ ხედავ ბუჩქებში ჩავწექი და მოვალ ახლა. მოიცა, მოიცა უნდა ვესრო ამ აქტებს. კარტი? არა. ორი კაცი ფაითავს მანდ. ამო რა გადავიდეთ, ბევრი დასაკარგი არაფერი. ვერ გადავალ, იმიტომ რომ სიცოცხლე გამიყვიწლდა. ხათხა. წევარ ბუჩქებში აქ. ეხა ვირბენ ნენა იმივით. ინვალიდივით. ამო. დეტრაცელინი. სათხარ. ამო, აქ ბუჩქებში ზემოთ ვიწექი, რა ვიცი მე შენ სათხარ. აგე შენ ჩვენგან მარცხნივ. დედა, შეჩემა თვალებში გიყურე. აუ, გეხვეწები, მე ოპ. გადასვლა მინდა და. ბიჭო, მე ვერ გადმოვალ. გერდეთრა. მოიცა მაშინ, გაჩერდე. გაჩერდი, ჩემ რაღაცებს მოგცემ. აუ, ეს ვერ არის. სად ვათრიო შენი რაღაცეები? არა, ანუ კონდეს დაიტოვე. და რა ასაკეთებ? მაგრამ მე ხო ვიცი, პირში მომცემენ მაგრამ. იარაღიც არ გაქვს შენ წესიერი, მოზინსის რო და როჟანა. ტეტრაცილინი უნდა ვიპოვო პირველ რიგში. აღარ ვარ საყვარელი. აღარ ვხედავ იმათ. დათხარ შენ. ვენსოკან. ეს ხო შენ ხარ? კი. ვეღარ ხცნე. აა, შენ საყვარელი აღარ ხარ, ხო? აა, ყურები მოიხსენი. მოიცა, გაჩერდი, გაჩერდი სადმე, ჩაწექი, ხო? ეხლა მე შენ მესენჯერში ფოტოს ჩაგიგდებ. მერე?
აუ რა უნდა დაგიელო და მოკვდება პერსონაჟი ბლე ტვინი მოტვანი ტეტროცელინ ტეტრაცელინი უნდა ვიპოვო ამ ხედრო ბაზაზე მივდივარ ჩენი არ ვიცი შეგვიძლია გაჩეკო პირდაპირ ირბინე და აკრას გლების ხმა მესმის ზომბის ხედავ წინ აი მარჯნივ შენგან გზაზე მე მგონი ჩვენ მოგვდევენ ეს მგლები მაწყობს მეც I'm still a piece of garbage. Ah, we got us missed Devin, so like what's in then? Is that low? We need me to go, so I'm here to get healthy today, so. Okay, yeah. That's not a დააგროვებული ზომბია ბრო. არა, აქ არ მე. ვიღაცა მარბეს. არა, ზომბია. აუ. კონტეინერები რომელიც იღება, გაჩეკე. აუ, სტამინა. უკან. წაიდანაც მოვედით. ცოცხლე კიდე მაკლდება. ბიჭო, რა პონჩი მაკლდება ცოცხლე კივერ ხტები. აი შენ ხარ. ამ. ოპ. აი ის ხიმე იმიდან არის ისო. გაქვია მაგათ. ამო ჰელიკრაში გავჩეკოთ რა აგზემოთ. ამ მანდა მაინც ვიპოვო. ბიჭო გავდივარ მალე და საღამოს თუ ხოძე ვიყავი ვითამაშე თუ გინდა. კარმა გრივზე ვარ. ო აქ FPS-ი დამეცა ვიღაცა არე ახლა. აყლეობა ბიჭო. სტამინას ვერ ვივსებ. ყითელი სიცოცხლე. ანუ არასდროს არ მევსება ეს სტამინა და ვერ გავიგე. მე ვარ, მე აურბივარ თაულზე. ვერ ხედავ. აი ესე ხა. ოშენი კიდამ ხრიდან შედი მე პირდაპირ ავალ, აი აქ უნდა იყოს. ზომბია, კაცი მეგონა. ბევრი ზომბი არის მანდ. ასე რომ ფრთხილად. აუ, ეს სტამინა ტვინს მიტყნავს ბიჭო რა არის. აა, და ხუინა. ახვედი ჰელისთან. ჩო აა ერთი ზომბი დავაგდე მეორე ზომბი დავინახე ხოლმე მასე რაღაც აქვია ხელი არ ვიცი ვერ ხედავ აზე უნდა ახვიდე და პირდაპირ იქ იქნება აა კი ავედი ოღონდ ჯერ ზომბებს ვერ ფაითავები სათითაოდ უკნიდან შეგიძლია მიეპარო და დანი ტყელი გამოჭრა ჩუმად არა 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 მე ჩემი ტაქტიკა მაგ ერთი დარტყმა უნდა და ვсё აღარ არის აი კიდე ერთი აგეკიდა. აჰა. შო. ო ვიყოს რა ტეტრაცელი. ბიჭო, შეიძლება თუ ვთქავ რა. ხო, ხო, ვიც. მე პროსტა სტამინა არ მევსება ამის დედა შევეცი. One shot-ად, ხა.
ეს ეს ადგილი არ არის, კამადა რომ მივაფუჭოთ. აჰა, არა, ის ხო ადგილი. არ არის ლუთ გაუთული. ცოტა ხნის წინ გაუთული. ოპ, კალაშა. კალაშაზე რა თქმა უნდა უარს არ ვიტყვი. ეს კოუპი და დაიწავე. კოუპი არ არის. ეს კოუპია. side mounted 4x-ი არის შეჩემა კალაშას. მომე მაშინ. აღერ არის. აა, ოკეი. აქვე ხო არ დავლოგაუტეთ, რომ მე რო დავლოგინდებით რაღაცები იქნება. აუ, თან ის არის, რა ქვია. ხო, შენ შეგვიძლია, ცოტა გვერდზე გავიდეთ, და. აჰა. ოა, კალაშაც მაქვს უკვე. გამიიქსით. ციცოცხლე გამიწითლდა დედას შევეცი. რა ხჭირს? ა ვირუსი მჭირს, ტეტრაცილინი უნდა ვიპოვო. აღარ გინდა ვირუსი. კარგად იყავ. ეჰი, შიქ ხო არ გა. აი რატო? და გასწარე. აუ, ნაბზარი ბავში ხარ. აი რატო შევიხომა ეგეთ რაღაცე? იფიუ რანაირად არის 40%-ზე, გრადუსზე უკესა. ბიჭო 80-ზე. აი რატო ხენი? იმიტომ რომ მესროდი. რა გესროდი დაგიმიზნე, შეჩემა, ვინც გიმიზნებს, ყველა კი არ გესროდი. რა ვიცი? დარიკალე. მეც თავი უნდა მოვიკლა მაინც გაცლებული მაქვს. აგე ისვრიან აქ სადაც ახლოს. დავე, დავე. დავა, გამოხვალ. არ ვიცი, არ მაქვს ფული, არ მაქვს ბენზინი, არც ვეწევი და სახლში ვზივარ ყლესავ. ამიტომ ჯერ ვერსად ვეგამ. საღამოსაც ამასაც დავი რა ვახტებ. არა, მომეხმარეთ. აქსებჟანში ისვრიან მაგრად, ხა აბა ჩავალ თუ ჩავახცია. აი ის მაქვს მე. ავტო ინჟექტორი მაქვს. ჩა მომკლეს. ო. კაია. აა. უა, რომელი საათია? 3:09-ია. так. ну-ка, გავიდა, გავიდა. короче, братцы, მოდი მე ხა წავედი. დავიწყებ მანქანაზე რაღაცეების ჩალენჯს, ისა ესა. გავაგრძელებ უფრო სწორედ და რავი, საღამოს ხოძზე თუ ვიყავი, გავსტრიმავ რა. დიდი ალბათობით ვიქნები. მოიცა, ცოტა ხანი 1-5 წუთი ვიქნები და გო ვიბაზროთ. თუ გინდათ. აი მე ხელი მტკი. კატლეტი მაქვს და პიცა მაქვს და ბარემ მაგად გავიკეთებ. და ერთ და გავათფობ და მანამდე ვიბაზროთ. არა, ბოდი არისო. короче, ეხლა ვაიმე, არა. აი მაკდონალდში შეგეცით თქვენი დედა შევეცი. მაუსპადზე დამეს ხა კოლა. იმიტომ რომ აი აქ თავსახური ბოთლის, აი აქაა კოკაკოლა, აი. რატო არის მან დღონ დარვიც. აი კიდე დაეწვეთა შენი დედა შევეცი. აუ, всё, მაუსპადს დაენძრა. ო არა. აუ. წებოვანი არ გახდი. ხო. არ არის, გადავრჩი. აჰა. კი, იქნება სავარაუდო დღეს. ალბათ დღეს. ну и там мовал имас визау ракуя микроталгон гумелс шевагдеп касат
Pararapapam. Uah. Короче. Алло, хартаба моқевит. Змат, арас мига. Хо ар гадао, вес ра ар. Ale magrat. Tamashit. Elektrogitara iqide, wow. Magaria. Ეს იცით? ძვირფასო მომხმარებლებო. ანუ რატო? რატო? მოიცა, მოიცა. არე მაქედან ჩავრთო. თუ სტრიმა ვარ ვიცი, მაგრამ ბარე ვანახოთ ხალხს, რომ ნახევარი მანქანა რატო ყავსო და იმიტომ რომ ნახევარი სახლში მიდევს. ანუ ნახევარი სახლში მიდევს ლაურელი. თუ სტრიმა ვარ ვიცი, მაგრამ ბარე ვან დაყლებული ხარ აკაკი რა. ამეს ხო არ უყუროთ ბარემ. ამე თუ არის YouTube-ზე საინტერესო გააზრეთ ამა. Он заинтересу да ара сироба. Вит стиловис идёст. А, твени ар вици. Твени ар вици ме. Парапапапау. Ту рас уқурот. Раме ари саинтересо. Саукетесе турбиниани М, ра магари сатаурия видеос, моди. Мемори сакрто. Გამარჯობა მეგობრებო. სანამ მემორის ვიდეო დაიწყება, მინდა ერთი რაღაცა გთხოვოთ. გადადრა.
ხდებათ აქტიურად და ეხმარებათ აქტიურად და მეტი წინსვლის იდე მე მეუნეო ვიღაცას გზელი ინტროები გაქო ჯერ არ ჩადგა არაფერი ჯერის არ ამომიღე ხო, მაგარი ყლეზე დაკიდება მის კოპირაიტის და ვერ ხვდები რატო. უბრალოდ შეიძლება პროსტა დაგიბლოკონ არხი მაგის გამო. გამარჯობა, მე ნიკა ვარ, ეს ნიკას ავტობლოგია, ხოლო ეს კი იცანით. ემორია. დიდი მადლობა რუსთავის ავტოდრომს, რომ გვეხმარება გადაღებებში და ხელს გვიწყობს ყველანაირად და კიდე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო იმ ადამიანებს, ვისი დამსახურებაც არის ის, რომ წეღან თქვენ ნახეთ ბორბალთან ახლოს აღებული კადრები. GoPro-ის გაქირავება აქვთ ამ ბიჭებს, რომელთა Facebook-ს ახლა გამოვაჩენთ. ანუ აქ ჩასვავ ხო? ესე ხო სწორად შევი ხელს? კაია? კაია? ხო. აქ გამოვაჩენთ Facebook-ს, უკვე გუდაურშიც არიან. მინდა აღნიშნო, რომ არავითარი ფული არ გადაუხდი არავის ამ რეკლამაში, უბრალოდ ეს ბიჭები შეღავ. თავს რატო იმართლებ? ანუ არ მაინტერესებს გადაგიხადეს თუ არ გადაგიხადეს. მადლობა, რომ მითხარი, რომ არსებობს ეგეთი სერვისი. ვсё. I don't give a shit. გადაგიხადეს თუ არა. მე ერთო რატო აი თავს რატო იმართლებენ ხო? მე არა ფული არ გადაუხდი არავის. რაში მაინტერესებს რეკლამა, რეკლამა. ყველას გიკეთებენ, გვეხმარებიან და მადლობის ნიშნად. აი ვაკეთებ ამ ყველაფერს, არაფერი ისეთი. მენა, თითქოს ტაბუ არის, რომ ფული გადაგიხადონ რეკლამაში. ვერ ხვდები რა. თავს რატო იმართლებს ყველა? გადავედით მანქანაზე. BMW-ს სერიები. არის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო მანქანები ჩემთვის რა. იმიტომ რომ მხიარულია, კარგი სატარებელია, მარტივად შეგიძლია მოუარო რაღაც ეგზოტიკური მანქანასავით რთული მოსავლელი არა. ჩემთვის M-სერიები არის Eminem-ის Bad Meets Evil ალბომივი. ერთ-ერთი საუკეთესო ალბომია, რომელიც Eminem-ს შეუქმნია და თითოეული M-ი შემიძლია დავაკავშირო კარგი M-ები ოღონდ რა. თითოეული კარგი M-ი შემიძლია დავაკავშირო რაღაც სიმღერებს. მე ყველა M-ი არ მომწონს რა. მაგალითად F-ის M-ი არ მომწონს. M4 ძალიან მომწონს და M2 მიყვარს. დაახლოებით ასევე არის Fast Lane არის სიმღერა ამ Bad Meets Evil-ში და ჩემთვის ეს მანქანა ასოცირდება იმ სიმღერას. Bad Meets Evil კი არა, Bad Meets Evil. ო, დასთან. M4-ში დევს N95. Evil და არა Evil. ძრავი, რომელიც ერთ-ერთი ცნობილი ძრავია BMW-ში, უბრალოდ აქ ცოტა შეცვლილია ეს ძრავი. უფრო გამძლეა შედარებით ვიდრე სხვა მანქანებში, რომელშიც BMW-ს ეს ძრავი დევს და ერთი ცალი ტურბინა აქვს. ეს ძალიან საინტერესო ფაქტია, იმიტომ რომ M4-შია ეს ძრავი, მაგრამ M4-ის კომპეტიშენში უკვე დგას იგივე ძრავი, რაც დგას M4-ში, ანუ S95 ძრავი. თუმცა ვერ ვიტყვი, რომ აქ რაიმე ამ ძრავს დაუწუნებ რა, ანუ საერთოდ არაფრის ცუდის თქმას არ ვაპირებ ამ ძრავზე. მშვენივრად იგრძნობა ამ მანქანაზე. მე მაგალითად M4-ს მირჩევნია 440. იმიტომ რომ 440-ში დევს B58. Supra ძრავი. და Z-შიც იგივე ძრავი დევს. და ეგ ძრავი მირჩევნია ყველა ძრავს BMW-ში. ერთადერთი პროსტო ძვირია. მე რაც არ მომწონს, არის ის, რომ სანამ ტურბინაზე დაждდება ძალა იმდენი არა აქ და როცა ტურბინაზე ჯდება უცბად ეზრდება ძალა. ეს რა? რა ერთი წა რაო? ანაზე შვენივრად დადის. ერთადერთი მე რაც არ მომწონს. რაც არ მომწონს. არის ის, რომ სანამ ტურბინაზე დაждდება ანუ ტურბო სანამ გახსნის, ან სპულის სანამ ექნება ტურბინას. ოკეი, სპულზე სანამ გავა, ბუშზე სანამ გავა. ძალა იმდენი არა აქ და როცა ტურბინაზე ძალა იმდენი არა აქ, ანუ სუსტია. ჯდება უცბად ეზრდება ძალა. და როცა ბუშზე გადის, მაშინ უცებ ეზდება ძალა. და ეგ არ მოსწონს. მაშინ ატმოსფერული ძრავით იყიდე მანქანა, ან ატმოსფერო ეგ ანუ ყველა ტურბოს
ყველა турბოძრავი ეგრე, ანუ იმდენი ძალა არ აქვს დაბლებზე, მაგრამ უცებ ეძება მაღლებზე. როცა ბუზზე გადის. რა არ მოგწონს. ეხა მე არ ვიცი რამდენად კომპეტენტურია ნიკა ამ ყველაფერში, მაგრამ ეხლა რასაც იძახის, ანუ შტაბეჭდილებას ტოვებს არა კომპეტენტური ადამიანის, რა ჩემ თვალში, იმიტომ რომ ანუ არ მომწონსო რომ ბუსტის გარეშე ძალა არ აქვს და ბუზზე რო გადისო, მე უცებ აქვს ეს ძალა. ყველა турბოძრავი ეგრეა. The fuck are you talking about? What? ანუ single turbo ძრავები ეგრეა. Twin turbo და დაბლებზე იასნია ექნება. უფრო მეტი გაწევა, იმიტომ რომ ორი турბინა გაქვს, ერთი პატარა გაქვს, რომელიც დაბლებზე უბერავს და მეორე ერთმანეთს ანაცვლებენ რა და მაღლებზე უცებ დიდი турბინა უბერავს რა და მაგიტომაც არ გაქვს ის რაღაცა შეგრძნება, რომ დაბლებზე ძალა არ აქვს და მეორე უცებ მოდის რა. მაგრამ single turbo მანქანებზე, სადაც ერთი турბინა გაქვს და არა twin turbo ან biturbo, ანუ biturbo ციგივე რა single-ია, ოღონდ ორი ცალი. ანუ турбос муга single turbo ძრავის მუღამი ის არის რომ ანუ არ გაგძალა და უცებ მოდის ბუსტის დროს. და რა არ მოგწონს? ანუ არა კომპეტენტური ადამიანი შტაბეჭდილებას ტოვებს, როდესაც იძახის აი ესეთ სისულელეს, ჩემი აზრით, რომ single turbo ძრავის მუღამი ეგ არის, რომ ძალა არ გაგ და მეორე უცებ გადის ბუსტზე და მეორე გააგძალა. The fuck? ძალა. არ მომწონსო ეგო. ანუ არ მომწონსო. აი, პირველად თიარა ალბათ single turbo მანქანაზე და მაგიტომაც არ მოეწონა. მე პირიქით ეგ მომწონ ზუსტად. ეს რაღაცა ისეთი კი არ არის, რომ კატასტროფა და საშინელება რა. უბრალოდ მე არ მომწონს, როცა მანქანა ასე იქცევა. ანუ ატმოსფერული მანქანების ფანი ხარ. ჯერ არ მომწონს, მაგრამ მაგას არ უნდა აღნიშნავდე, რა ვიცი. მაშინ დათქვა, რომ ზოგადად turbo მძრავები არ მევასება. შეიძლება ვიღაცას მოწონდეს. ამიტომ ამანქანის ტარება ცოტა სპეციფიური ამბავი არის. Rapture არა სპეციფიური ამბავი, თუ turbo მანქანას მიჩვეული ხარ. ყველა ტურს, ყველა single turbo მანქანა ეგრე არის. მე წავაწყობ ხა პოლოს. ჩემი ცო single turbo იქნება. ზუსტად იგივე იქნება. 3000-მდე ბუსტი არ მექნება და ნელი იქნება. და როგორც კი ბუსზე გავა, აი იქნება მთელი ჯოჯოხეთი. ცოდნა ჭირდება რა, ესე ყველა რო დასვა ისე ვერ იულის როგორც ატმოსფერულ ძრავზე. სწორედ ამიტომაც სანამ ზანოსი წესიერად მოსახოვს გავივლიდი, ერთი საბურავი შევწერი ამ ყველაფერს. აქ მე ერთი საბურავი შეწირე, არა ვრე. ნერვები მეშლება. იო დრავალზე ძროვის მე. ანუ რა ერთი საბურავი შეწირე. ამ საბურავები დღე რაც გიყენია, ერთი ალბათ რვა გარბენს გააკეთებ მაგ ავტოდრომზე სრულყოფილს სანამ შეწირავ. მე ისეთი არაფერი არ არის რომ ბევრ ამაზე ლაპარაკი ღირდეს. ჩავკეტოთ ჯობია. ტიპები 600 ცხენიანი მანქანებით. აი ახლა სოჩი დრიფ ჩელენჯია დღეს, დაჟე გაჩვენებთ თუ გინდა რა. ცა მაგრა იმას კენი. სად არის სოჩი ავტოდრომი? დღეს არის ეს დეჩა და კვალიფიკაცია არის. ანუ აუ წვიმა არის მანდ. ერთოქში მშრალზე რამოდენიმე დღეა ტიპები აი აქ კონფიგ, აი ამ კონფიგს დადიან რა. აი განახებთ კონფიგს ახ. მშრალზე. ступенчная изба. Я хасвелия, мара гушин, гушин წინ და гушин წინის წინ შრალი იყო და ვარჯიშობდნენ, მთელი დღე ვარჯიშობდნენ ტიპები რა, აიღეს სტილოს ხო უყურებ. სუ ვარჯიშობს მაგ მოედანზე რა, ერთი 3 დღით ადრე კვალიფიკაციამდე და აი მთლიანი ეს კონფიგურაცია რა. ტიპი იძახდა 8 გარბენზე მყოფნისო. ანუ 6 გარბენი კარგიაო, მოჭიდებითო. ის ვესტლეიკი საბურავი რა. 600 ცხენი აქვს მანქანას. 6 გარბენი მაგარი მოჭიდები თუ არა და ბოლო 2 გარბენი ცოტა სრიალებსო რა, მაგრამ ჯერ არისო პროტექტორიო. და აი 8 გარბენის მერე უკვე გადასაგდებიაო საბურავიო. 8 გარბენი აი ამ ტაი სრულ კონფიგს გაჩვენებთ რა, პროსტო რო ხდებოდეთ. ეს პაბედა 2 JZ-ია გადაო, ბრავა მანქანა აი ძი. აი ნახე რომ მიხვდეთ რა კონფიგზე ვიძახი რა. А мне интересно, какая часть лошади
Вот эти вот, видите? Вот это вот заявочка. Вот это да, вот это да. Ну, тащи, тащи, тащи. Да. Ну, а, он и в прошлый раз. Но он там... отдать должное за борьбу. Встал? Не сдался. Не сдался, но... А из конфигим Шралзера? Я говорю, 15 баллов можно вот за то, что борется. Да. Накинуть сверху того, что он наедет. Все это, конечно, прям в отсечку едется в исполнении. А ты заметь, вот больше газа и сразу едется, и меньше коррекций. Да. Вот тут как вот людям объяснить? Давите газ даже по мокрому, а все вот гладят педальку еще. Ступенчатая езда. Ну вот здесь вот, вау, вот когда сильно большую амплитуду дросселя набираешь, вот и начинается коррекция. А когда ты его нежненько, то можно еще ехать. Амплитуда дросселя. Амплитуда дросселя. А ну, хонахет конфигурируем. Шралзе, рва гарбени, рва цре. Рва цре. Хопнис, ахали вестлейк. Ай, даже видео сад чагирта, тут гинда сад базробс магас. Ой, мя рва црезем хопнисо. Եկուսած խենի են մանքանազը։ Ամ եմ որսը խայիս արա ակրակույ է։ Եկուսածի ծխենի արա ակմագիս նախեվարի եքնևա։ Պրոբաբլի, մարա։ Անու։ Ա, իրդ մոգնևաշի դացղա սավ բուրավի շեցիրա։ Ահա։ Այս է սիարուլից խոպնիս ռված ռեզ է սաբուրավում։ Դա նիկա իձախիսրո էրդ տրակիս մոգնեված է սաբուրավի շեցիրա։ Այ, ջերա, կայի խար է։ Եխա ծեղան պիկրոբ դիրո առակոմպետետուրա ջղերդադա, եխա դարձմ Ամանքանազի շենքուտեպա զուստադիգիվ է սամուխրջը սիստեմա, ռոմելից արիս է մոտխզէ, դա դիգիվ է գամոնաբոլքույս սիստեմա։ Ուպրոսորադ ստոք եմ որեբզի արի է գամոնաբոլքույս սիստեմա, համազ է շեցուլելի արի դա կոնպետիշենի Կարգվնի լիգոն էպիս պատրոն էպս նուկակ է խարդեպատ ախոյութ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 յ Ավի։ Ես ուրատ մենքոնի մարին է իրքմիս, իտքմիս, չենց խաբազդան իզետ ասվալ ձեի խավերուկ ապսում է բրձոլ է բիարիան, ամերիկուլի արմի ես ասվալ ուդես անտեմիդա, չեմ թանետատ ու արջի շոպ դարա, դարբաշի ադրե, դա ախլովի թերթի շուտիր վածլես ամբավ սխովի էխլա, դա ես կացի ձան խոտ ձեի գորա, այդ ձան մագրավարջի շոպ դա, այդ խես ասվաղաս լապարակոտիտ գանուրխի լավ Մաշին միտխրա անկացմա ձանկայի դաղացարադով, էրախշի վիպրձո դիորադա, էրտ դղես ացորա, աղաց բզոլից դրոսով վիգրզեն, իորոտ խույամ ես չամիարով գամ կրավով դա, գայի խախունա տանսացմազերա, ուբրավով արդաճրիլա, դա մաշինո, իցիր այգով մերո դիդի խոպինի խավիո, եկ� Ի՞րաս, դի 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 դի
უფრო მოსახერხებელი ხ კი ზოგ რაღაცაში პატარაობა კარგია და ემორის შემთხვევაში ზუსტად ეგრეა პატარა როა შესაბამისად უფრო მოქნილია უფრო სასიამოვნო სამართავია უფრო კომპაქტურია ქალაქში ანუ ერთი მიზეზიც კი არ არსებობს რატომაც ემოთხი უკეთესია ემორზე ჩემთვის შეიძლება ვიღაცას იყოს მაგრამ ჩემთვის ერთი მიზეზიც კი არ არსებობს და თან ფანტასტიკურად გამოიყურება არ მინდა რომ ეს განხილვა დაემსგავსოს რაღაც ამანქანის უბრალოდ გაზაობის ვიდეო ამიტომ მოდი ახლა მე მოგიყვებით რამდენად კარგია ან ცუდი ეს მანქანა ყოველდღიურ ავტომობილად. პირველ რიგში რაც მინდა აღვნიშნო არის ის, რომ ზომასთან შედარებით ძალიან დიდი საბარგული აქვს ამ მანქანას. ეს როგორ ქნეს? არ ვიცი, ანუ არ მოველოდი ამ ხელა საბარგულს. იმაზე ორჯერ დიდი საბარგული მაინც აქვს, ვიდრე მოელი, რო სამ მანქანას უყურებ. ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ მანქანა თვითონ პატარა. სალონში ჩემი აზრით ყველაფერი ისეა, როგორც უნდა იყოს. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ვაი, ეს მაგარი კომენტარი არის ხო? სალონში ისეა, როგორც უნდა იყოს. როგორი უნდა იყოს, არ ვიცით, თქო. მე ვხედავდი იმისა, რომ მანქანა პატარა, ძალიან კარგად უზივარ. ადგილი საკმაოდ ბევრი მაქვს, რაც სივრცის პრაქტიკულად და სწორად გამოყენებაზე მიუთითებს და ჯდომი ძალიან მოწონს. რაღაცნაირად დაბლა უზივარ. BMW-სგან ასე ჯდომს მიჩეული არ ვარ. უფრო Honda-ს, სპორტულ Honda-ებს ახასიათებს და იაპონურ მანქანებს ესეთი ჯდომი, მაგრამ აქაც შეხვდა და ძალიან კმაყოფილი ვარ ამით. დაბლა უზივარ, იმას ნიშნავს, რომ მანქანას უკეთესად გძნობ, სიმძიმის ცენტრიც უფრო დაბლა იქნება, შესაბამისად მანქანაც უკეთესი სამართავი გახდება. და შემიძლია ვთქვა რომ ნამდვილად არის. F-35-ით აქაც ძალიან დაბალი ხარისხის მასალებია გამოყენებული ტორპედოს და სალონის მასალებად, ანუ ამას უკვე მივეჩვიე და მოდი ამაზე აღარ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ ყველა მიცით რომ საშინელებაა. რაც მე მომწონს არის ის, რომ ამ მანქანას 60000 კილომეტრი აქვს გარბენი და ჯერ ეს ყველაფერი არ ხმაურობს და არ ჭრიჭინებს და ეს უკვე კარგია, იმიტომ რომ Mercedes-ში მაგალითად ეს CLA-ში ბაგაბუგი გადის ყველაფერსა და ეს დაახლოებით იმის კლასში გადის, მაგრამ აქ კარგად არის ყველაფერი. დიზაინზე შემიძლია ვთქვა რომ კარგია, ჩემი აზრით კარგია, ხო თქვენ შეიძლება არ მოგწონდეთ, არი ფიქრობთ რომ ჩემ აზრს გახორთ თავზე, მაგრამ ჩემი აზრით ელეგანტურად არის ყველაფერი გაკეთებული. Ну როგორც BMW-ს ჩვევია, ახლა უამრავი ღილაკია, რომელიც აი რა დებილურად არის, რაღაც აი ნახე 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 ღილაკია მარტო ერთ გაყოლებაზე. რას აი რა რას ისულები, აი ეს 1-დან 8-მდე ღილაკები რა საჭიროა? შეიძლება და რო არ ყოფილიყო ეს ყველაფერი. BMW-ში რო Steve Jobs ემუშავა, ეს ღილაკები არ გვექნებოდა. მაგრამ არ უმშავე. ტელეფონის იმისავით რო შენ მანქანას რო უნდა აკრიფა ეგარ. მერე ის მომწონს? იმაში რა თქვი თქვი. იმაში იმიტომ არ თქვი რომ იმაში იმიტომ არ თქვი რომ ყველაფერი იმდენად ცუდი არის აქ ვიზუალურად, იქ რომ ამას აღარ მივაქციე ყურადღება ხო, მაგრამ აქ ახლა ნუ საშინელება ეს დებილიზმია, იდიოტიზმია რა. ну супта дизайнеру вот сейчас это არის ჩავარდნა ამიშალეს ნერვები რა სამაკი ზა რა ტაჩი არა ის კი ტაჩია რა ტაჩია ეს ყველაფერი ტაჩია ეს ტაჩია კი ხო არ გადავ ტაჩია შენი ფოსდაცაც ტაჩი კონდა ტაჩია რა იდიოტიზმია ეჭირება კიდეს და ტაჩიც არის ეს რა დებილიზმია, ეს რა სისულელეა. ამის დიზაინერი უნდა დასვა და სანდროს უნდა აღურებინო მთელი დღე. რაც დებილიზმი და სისულელე არ არის, არის მულტიმედია, BMW-ში, რომელიც ძალიან გამართულია და ყოველთვის კარგად მუშაობს და ამ ბოლო პერიოდში გაცილებით წინ არის ვიდრე Mercedes-ის მულტიმედია. თუმცა ცოტა რთულად არის ყველაფერი გაკეთებული. მე ვაფშე მულტიმედია არ მომწონს. რაღაც აყრია ერთ დროულად, რაღაცა ის გადატვირთულია ძალიან, ეს მე არ მომწონს, მაგრამ ძალიან მომწონს რომ სწრაფად მუშაობს, არ აგუიანებს, ნერვებს არ გიშლის, ყოჩახ BMW ამაში. მე აი ყოჩახ, ძალიან კარგია. ყოჩახ, ტაში. ანას მანქანაზე ხო ძალიან ვაძაგებდი საჭეს. აი ხახო ეს საჭეა, მანახე? აი იცით რა კარგი რამეა ეს იმის საჭე? ბიტკოინის გრაფიკი ხო გინახავთ ვიღაცებს რა, ეს როადის, ჩადის, ადის, ჩადის, ადის, ჩადის რა. აი საჭეების სიკარგის გრაფიკად თუ გადავაკეთებთ მაგას, ეს არის წვეტში ეს საჭე. ამის მერე ცოტა დაბლა წამოვიდა ახალი მესამე სერიის საჭეები არ მომწონს, მაგრამ ეს არის რაღაცა ზღაპარი საჭე. აქ ჩვენ გვაქვს SMG გადაცემათა კოლოფი, შესაბამისად შიფტერებიც გვაქვს აქ, რომელიც ძალიან მეზიზღება ეს შიფტერები, აი მეზიზღება, მაგ შიფტერებზე მეტად არაფერი არ მეზიზღება. მაგას მირჩევნია, რომ პროსტა ავტომატი იყოს. E212 მყავს და ყველა ჩაჯდომაზე მაგ ადგილს რო უყურებ, ვაგინებ ამ წყობს 2012 წლის მანქანას, რატო არ ქონდეს ფერადი მონიტორი? ხო, არ ვიცი. სხვათა შორის
მე вообще мультимедიები вообще არ მევასება რა. მე მევასება ძველი ანალოგი მაგნიტოლები. Ну, BMW-ა და ძალიან კარგად რომ შობს, მომწონს. თანამ ჩემი აქეთაც ყველაფერი ძალიან დაბალ ხარისხიანია, ისეთი არაფერი. აქ ამას არ უნდა მიაქციო ყურადღება. ეს უფრო მხიარულად სატარებელი მანქანაა. აგ აქვს USB შესაერთებელი, საიდან შეიძლება მანქანაზე შეერთო ტელეფონი, თან შეიძლება დატენო და თან მუსიკები და ასე შემდეგ ჩართო. Bluetooth-ითაც უკავშირდება ეს მანქანა ტელეფონს და ჩემი აზრით, ზედმეტი ვაფშე ანუ არაფერი არ უნდა იყოს რა. რატო ასწორებს ასე თუ ისე X6-ის შიფტერების მე არ მევასება ვაფშე აი ყლე შიფტერები ვერ მუღამებ ანუ ვერ ვატარებ მაგის მანქანას მაგას მირჩევნია რუჩკა იყოს და всё რა ვაფშე არ მევასება ეგ მულტიმედიური ფუნქციაც აქვს ვიცი რომ ეს ძალიან არ ამომიღია ჯერ მარტო ვერ ამოვიღებ ძрос მაგრამ მაინც მინდა რომ ყველაფერი მოგიყვეთ რა აქ ამ მანქანას აქ აქ ესეთი პატარა სათავსო სადაც ტელეფონის ჩასადებია აქ ტელეფონი შეიძლება ჩადო და ტენის ტელეფონს მაგარი გასაკვირია 2022 წელს. ფაქტობრივად არის გაკეთებული, იმიტომ რომ აქ რო ტელეფონს ტენი, მაშინ ტელეფონს ვეღარ ხედავ, ასე უნდა გედოს და დაფარულია. მაგრამ ნუ მაინც რავი, ან გაჭირვების დროს გამოგადგება რა, ტელეფონის უკაბელო დამტენია. მართლა ძალიან კარგი, ერთ-ერთი ყველაზე საჭირო ფუნქცია არის ამ მანქანაში. ამ მანქანას ასევე აქვს ისეთი საინტერესო ფუნქციები, რომელსაც არ მოველოდი რომ ექნებოდა რა. მაგალითად, წინ მანქანა როდესაც გიდგას ცნობს და გინთებს რა წინ მანქანა არის და ფრთხილად იყავი არჩევს ადამიანსა და ავტომობილს ერთმანეთისგან რაც ო აი მანქანას ვერ დაინახავ წინ რო გიდგას მანქანა ხო მაგარი საჭირო ფუნქცია ფინიშნებზე ჩააქროს მანქანას და შეუძლია ძალიან ცოტა დაწვას ქალაქში ეს ავტომობილი მოიხმარს დაახლოებით 12 ლიტრს აწვავს რაც ორჯერ ნაკლები არის იმაზე რასაც ჩემი მოიხმარს მეტკინა ეს რო თქვი ერთ-ერთი საუკეთესო მანქანაა ქალაქში სასიროთ ყოველდღიურობისთვის მე მორში ყოჩახ ბევრი დაში აი, რაში სტაში არა გუთნის BMW-ს, არის სავარძლები. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ცუდი სავარძლები, რომელიც მანქანაში შემხოდრია. M-ია, ხო? და მგონია, რომ რაღაცა იმაში 07-ში ვზივარ. Ну, შეიძლება ჩემი მანქანის მერე არის რა, ეხა ეს რომ ებანძება ძალიან. ზოლების ასისტენტი აქვს კიდე ამ მანქანას, რაც ნიშნავს იმას, რომ თუ ზოლს გადაკვეთ, ვიბრაციას მოგცემს ხელში და ზურგს გადაგიკრავს, ეგ კარგია. დანარჩენი რა შემიძლია თქვა? ეგ არის. სანამ ტრეკზე შევათ, უნდა მოვირგო მანქანა კიდე კარგად და სავარძლები არის ელექტრო. გაგეკეთებინათ ეს ელექტრო ბარემს დედა აფეთქებული. აი ხალხო. ირიგი დარმეო ყველაფერი. რაც უფრო მეტი ელექტრო აქვს მანქანას, მით უფრო მეტი შანსია რომ ეგ ელექტრო გაფუჭდეს. შესაბამისად არ მევასება ეს დედა აფეთქებული ელექტროს კამის გაწევა, მოწევა, დამახსოვრება, საჭის ელექტრო გასწორება, ახელი მოკიდე და გაასწორე რა. მე უფრო ეგეთი პონტი მევასება რა. ანუ ეს ელექტრო პიჟონობები მე არ მევასება დიდად. აი ვიცი, მე პიჟონობებად თვლი იმიტომ რომ ანუ აი ყველაფერი რაც ელექტრო არის, უფრო მეტი შანსია რომ გაფუჭდეს. აი ვიცი, აბა. კომფორტიც ეხა დიდად არ მევასება კომფორტი. მანქანაში მთავარია რომ ზურგს არ გტკენდეს დალშე. აიტან რა. მიტორები და რაღაცე ვაფშე რა, ფილმის საყურებლად მინდა მანქანა თუ სასიარულოდ თუ საგაზაოდ. აი მარტო სავარძელს მოგარგებს და ჩემი მანქანა ელექტროა. საჭე ელექტროა? კი. საჭე მოიცქო ეს ელექტრო. ის არის გოგო Mercedes-ი. რაღაცა BMW. ოღონდ Mercedes გულისხმო ოქროს ხანის Mercedes-ი და არა ეხლა რო გამოდის რაღაც წაშტები. იმიტომ კაკაუსის კაბელი გაჭემული. წავედით. გამოვედით ტრეკზე. აქ ჩვენ გვაქვს ძალიან რთულად მოწყობილი მოუდების შესაძლებელი. კომფორტი, სპორტი, სპორტ პლუს. Sport Plus-ი აკეთებს იმას, რომ საჭე ხისტდება, დაკიდება ხისტდება და მანქანა ან ძრავი იწყებს ცოტა სხვანაირად მუშაობას. აბაროტებს უფრო მაღლა გიჭერს მანქანა და როგორც ძრაუ. Всё, ეხლა მეორე ის არის, მეორე მომენტი არის, რის გამოც, კერდე უკვე მესამე დაჟე, რის გამოც ეხლა დავწმუნდი, რომ like რატო ვუყურებ ამ ვიდეოს. დააკვირდით რას იძახის, კარგად დააკვირდით. პლუსი აკეთებს იმას, რომ საჭე ხისტდება, დაკიდება ხისტდება და მანქანა ან ძრავი იწყებს ცოტა სხვანაირად მუშაობას. აბაროტებს უფრო მაღლა გიჭერს მანქანა და ანუ ძრავი იწყებს უფრო სხვანაირად მუშაობასო რა, ანუ აბაროტებს უფრო მაღლა გიჭერს. ძრავი გიჭერს აბაროტებს, ხო? ძრავი გიჭერს. ძრავი გიჭერს, ხო აბაროტებს? ანუ ძრავი გიჭერს ხო უფრო გვიან გირთავს აბაროტებს ანუ უფრო ჩხარა ანუ ძრავი გირთავს მაგ ყველაფერს ხო ძრავი გიჭერს აბაროტებს
Здравый, хо? А то угуре памас. Здравый, хо? Эгар уткуяше сиро. О, эгар уткуяше сиро, ше мартла сиро. Каргат моусмине ратква? Спорт плюс. Спорт плюс якетепс имас, ро саче хистдеба, дакиде. Саче хистдеба, дакидеба хистдеба, гасагебия, дальше? Хистдеба. Да, манкана гада, ан зрави ицхებს ცოტა სხვანაირად მუშაობას. Зрави ицхებს უფრო სხვანაირად მუშაობას. Абаротებს უფრო მაღლა გიჭერს მან. А абаротებს უფრო მაღლა გიჭერს? ეგ მე ვთქვი, ხო? Зрави არ შვება მაგას, კოლოფი შვება. Კოლოფი იწებს სხვანაირად მუშაობას, კოლოფი რადგან ავტომატი არის, შესაბამისად, თავისი კომპიუტერი აქვს, ანუ ტვინი და ეს კომპიუტერი სხვა კარტაზე გადადის. Sport Plus-ი რო გაქვს ჩართული, უფრო გვიან რთავს სიჩქარეს, ანუ უფრო მაღალ ბრუნზე გირთავს სიჩქარეს, უფრო სტრაფად შვება ამას და ანუ სხვა პრაშივკაზე გადადის მოკლედ რა, ანუ აქ ქალაქის პრაშივკა, აქ ეკო პრაშივკა, აქ სპორტ პრაშივკა რა. ეგა ეს ძრავი არ შვება მაგას. ძრავი არ შვება მაგას, მაგას კოლოფი შვება. კი ბატონო. მანქანა და როგორც ტიპტრონიკში S-ში რო გადაიდან ხოლმე დაახლოებით მასე მუშაობს რა. მინდა აღვნიშნო რომ აქ ეს კალიბრირებული ძალიან კარგად არის. ტრეკს ალბათ ეს მანქანა ივლის ძალიან სწრაფად. თუმცა აქ რაც ეგ სიტყვებზე გაკიდება არ არის ეხა თუ სიტყვებზე ვეკიდები. ანუ აკეთებს მანქანაზე რევიუს და აი ძალიან basic შეცდომები აქვს რა. რომ ძრავი უფრო გვიან გირთავს სიჩქარეს. ძრავი არ გირთავს სიჩქარეს. ძრავი მუშაობს თავისთვის და დალშე შენ რითიც აკონტროლებ. არის უკვე კოლოფი რა, მექანიკასაც შენ. ძრავ, ანუ ყველაზე დიდი შეცდომა, ვინც ტარებას სწავლობს ხოლმე რა. აი, პროსტა ერთი კითხვით ჩაჭრი რა ეგეთ ადამიანს. აა რითი ძრავ მანქანას? გაზით თუ სცევლენით? უმეტესობა გეუნება რომ ძრავით. კი არა, ძრავით კი არა, და გაზით. გაზით არ ძრავ მანქანას. გაზს აძლევ იმისთვის რომ ძრავზე აბაროტი მოუმატო და სცეპლენი ძრავ უკვე. ანუ კოლოფი ძრავ და არა ძრავით. ავიც. ანუ ეგ პროსტო უცოდინრობის ფაქტორია რა, როდესაც აი გეუნევიან რომ გაზი ძრავ მანქანას და არა სცეპლენით, ანუ ძრავი სხვანაირად მუშაობსო და მაღალ აბაროტს გიჭერს მანქანაო, ხო? ეგ ძრავი არ გიჭერს. არც მანქანა არ გიჭერს, კოლოფი გიჭერს. ძრავი უფრო სხვანაირად მუშაობს, ძრავი სხვანაირად ვერ იმუშავებს. ძრავი როგორც მუშაობდა, ისე მუშაობს. ანუ ეგრე ვერ შეცვლი. ერთადერთი რაც შეიძლება შეცვალო, ტურბოს წნევა. არ ვიცი ეხა სპორტ პლუსში თუ მან ნასტროიკა არის თავისი რო იმას იზავრა ქვია თუ ბუსტს თუ უმატებს, ანუ ნასტროიკა თუ იცვლება, ეგ არ ვიცი. მაგის კარტა თუ იცვლება, ანუ ბუსტის კარტა თუ იცვლება, ეგ არ ვიცი ეხა მაგაზე, მაგრამ ძრავი როგორც მუშაობდა, ისე მუშაობს. შანსი არ არის, ყვანაირად იმუშაოს ძრავმა. ანუ უღრე ძრავი შვებაო მაგას არ უთქვამს, მაგრამ პირდში ეგრე გაჟღერდა. მოუსმინეთ? გამოვედით ტრეკზე. მოუსმინე კარგად? აქ ჩვენ ვაქ. ძალიან რთულად მოწყობილი. კოლოფი არ უხსენებია არც ერთხელ სამაგიეროდ. შეიძლება ძრავი შვება ამას კონკრეტულად არ უთქვამს, მაგრამ კოლოფი შვება ამას, ეგეც არ უთქვამს. მოუდების შესაძლებელი. კომფორტი, სპორტი, სპორტ პლუს. სპორტ პლუსი აკეთებს იმას, რომ საჭე ხისტდება, დაკიდება, ხისტდება და მანქანა ან ძრავი იწებს ცოტა სხვანაირად მუშაობას. აბაროტებს უფრო მაღლა გიჭერს მანქანა და როგორც ტიპტრონიკში S-ში ძრავი იწებს სხვანაირად მუშაობას. რანაირად იწებს სხვანაირად მუშაობას? ბუსტი ემატება, расправлюлеби ეცლება უფრო სხვანაირ расправლებზე, კალენვალი დიდდება, მოცულავა იზრდება, სვეჩები ემატება და საწვავს მეც მოიხმარს ან ნაკ, ანუ რა იცლება ძრავის მუშაობაში? სხვანაირად მუშაობს, ვერ იმუშავებს, ანუ ძრავი როგორიც არის, ისეთი არის. ერთადერთი რაც შეიძლება ძრავის მუშაობაში შეცვალო, ეგ ძრავის მუშაობა არ არის, ეგ ტურბოს მუშაობა, ანუ ტურბოს ბუსტი იზრდება. ეგ თუ იზრდება ბაზარი არა. მან დაგეთანხმები რომ მაშინ ტურბოს მუშაობის კარტა იცვლება და არა ძრავის. და ო, არ ვიცი რა, ანუ მაინც არ არის სწორი რა.
არაფერი არ იცვლება ძრავის მუშაობაში, შესაძლებელია პროსტა ბუსტის კარტა იცვლებოდეს. ანუ უფრო პატარა ბუსტის კარტა, მაგრამ ისიც არა, ერთი და იგივე ბუსტი აქვს ყველა აბაროძე და ყველა მოდში ერთი და იგივე ბუსტი ექნება. შანსი არ არსებობს, რომ ბუსტის კარტა ეცვლებოდეს. ქარხნულად ნასტროიკის გარეშე შანსი არ არსებობს, რომ ბუსტი ეცვლებოდეს. ჩემი აზრით. შეიძლება იცვლება და არ ვიცი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მაგ ესეთ ჩახედული არ ვარ ახლა ახალ BMW-ებში, მაგრამ რაც ვიცი აქამდე, რომ ყველგან ერთი და იგივე ბუსტზე დადიან ხოლმე რა. ანუ ბუსტი არ ეცვლება ქარხნულად. ხოდა კადრი რო არის უდათ მოჭრილი და გადაბმული, ეგეც ეგ ჩემ პრობლემაა? ვიღაცა ვისაც არ ესმის კარგად ამ ყველაფრის შესახებ უყურებს ამ რევიუს და მე მაგის მე ეგონება, რომ ძრავი იცვლის თავის იმას, რა ქვია, მუშაობის ციკლს. ეს ძრავი მუშაობს ხვანაირად და აი თურმე ძრავი რთავს სიჩქარეებს და ძრავი შვება მაგ ყველაფერს იფიქრებს. მაგრამ ძრავი არ შვება, კოლოფი შვება მაგას. კოლოფი არც ერთგვარ არ უხსენებია. აა ყველა მანქანას ხო არა აქვს турბო, მაგრამ უტურბინო მანქანა სპორტ პლუსში რო გადართავ, რა ხდება მაშინ? რა ხდება და გეტყვი. პირველი ის, რომ დაკიდება ხისტდება, ან რაღაცა იწლება დაკიდებაში. შესაძლოა გამშვების სისტემა უფრო მამაღალი გახდეს და მანდაც რაღაცა დროსელი იყოს, დროსელისავით რაღაცა იყოს, რაც იხსნება და ხმას უცვლის და შესაბამისად ფლოუს უცვლის. და მესამე ის, რომ კოლოფის კარტა იწლება რა, ანუ კოლოფის მუშაობის კარტა იწლება, ანუ კომფორტ მოუჩი გაქვს ისე, რომ სტრაფად თავდეს სიჩქარეებს და რაც შეიძლება დაბალი ბრუნით ამუშავოს ძრავი და უფრო ისე კრუზ მოუჩი იაროს, რომ ნაკლები საწვავი დაწვას და უფრო კომფორტული იყოს სიარული. და როდესაც სპორტ მოუჩი გადართავ, მაგ შემთხვევაში უფრო გვიან და უფრო სტრაფად თავს სიჩქარეებს, რომ მაგალითად აი შენ რო ჩააჭერ 3000-ზე და 4000-ზე კი არ გადაგირთოს სიჩქარე რა, გადაგირთოს 7-ზე ან 6.5-ზე რა, რედლაინამდე მიიყვანოს და გაც ფეხს რო გაუშვებ, აღარ გადართოს სიჩქარე და დატოვოს რედლაინზე, იმისთვის რომ ანუ მაგ მომენტში კოლოფი უნდა ელოდოს, რომ ნაჩი შენ რაღაცა მოსახვევში შედიხარ რა, რაღაცა გიტოვებს ამ კოლოფი აბაროც ძრავის მაგ რენჯში სადღაც 6-ამდე თქვა რედლაინთან და მერე ანუ ნელ-ნელა დეაქსელერაციაზე გადის, მაგრამ სიჩქარე ზარგიტვლის და გას რო აჭერ ეგრევე ძალა გაქვს რა, ეგრევე იმ აბაროტიდან მიდიხარ რა. ანუ მაგას შვება ატმოსფერულ მანქანებზე. ტურბოზე იგივე უნდა იყოს წესი და ბუსტი არ უნდა, რა ბუსტის კომფორტზე გაქვს, იგივე ბუსტი უნდა ქონდეს სპორტშიც. ანუ მე არ მჯერა რა მაგის. შეიძლება რაღაცა მოიგონეს ახალი და იცვლება ბუსტი და სუპერ რაღაცა ნასტროიკებადი, ანუ ნასტროიკებადი კი არა, იმისთვის რომ სხვადასხვა ბუსტი სხვადასხვა რეჟიმებში გონდეს, მაგისთვის საჭირო არის ბუსტ კონტროლერი, რომელიც ამ მანქანებს ქარხნულად არ მოყვება. და თუ ეხა რაღაცა ბუსტ კონტროლერი არსებობს უკვე ახალ BMW-ებში, ქარხნული ბუსტ კონტროლერი, მაშინ რაღაც საჭიროა, რატო აყენებენ აფტერმარკეტ ბუსტ კონტროლერებს, თუ მოყვება ამ მანქანებს ბუსტ კონტროლერი. მაგას ვიძახი რა, რომ ძრავის მუშაობაში არაფერი არ იცვლება, კოლოფის მუშაობაში იცვლება. ეგა. ამ თემისგან ცოტა რო გადაუხვია, ანუ მანქანებს კომფორტი რო აქვს, თქვა 200 ცხენი და სპორტში 400. არ არსებობს ეგეთი რაღაცა, სულ 400 აქვს, თუ 400 აქვს, სულ 400 აქვს. არ არსებობს ეგერე, რომ კომფორტში 200 ცხენი კონდეს და იმაში რა ქვია, სპორტ მოდში 400. არ არსებობს. მანქანას თუ 400 ცხენი უწერია, 400 ცხენი აქვს როგორც კომფორტში, ასევე იმაში რა ქვია, სპორტ რეჟიმშიც რა, просто სხვაობა ის არის, რომ კოლოფი როდის გადართავს რა სიჩქარეს. როდის უფრო მაღალ სიჩქარეზე გადავა, ან უფრო დაბალზე რა. ანუ კოლოფის კარტაშია სხვაობა, მაგას გიხსნით, რომ მაგ ყველაფერს აკეთებს კოლოფი და არა ძრავი. ანუ იგივე თემა არის, რომ აი შენ მექანიკით მიდიხარ ხო, პირველ სიჩქარეში გაქვს რაღაცა 3-ამდე 3-ნახევრამდე აწია აბაროტი, გადართე მეორეში, მერე მესამეში გადართე, მერე მეოთხეში გადართე. 400-ივე ცხენს იყენებ? აი ხო, მარა ხო არ იყენებს ხო და შენ რო დადიხარ, აი მაგალითად 1000 ცხენი გაქვს მექანიკაზე, ხო? პირველ სიჩქარეში 3-3000 აბაროტამდე ახვედი, გადართე მეორე, 1000-ივე ცხენი გამოიყენე? რა თქმა უნდა, არა. თანამედროვე Dodge Hellcat-ში და Demon-ში არსებობს ქარხნული ბუსტ კონტროლერი? მე BMW-ზე ვაზრობ და არა Dodge-ზე. თან Hellcat-ს turbo drive კი არა, კომპრესორი არა აქვს? მე მაგდენი აღარ ვიცი, მაგრამ ოკეი. ერთი ჩელენჯერი გატესტა, რომელშიც რაღაც ღილაკს დააჭირა, იყო 400 ცხენზე და 7 ხო ბუსტ კონტროლერი არის ეგ.
ღილაკს როაჭერდა 400-დან 700 ცხენი რო გიჭდება, ეგ არის boost controller. Ну, მეტი არაფერი არა. Атмосფერულ ძრავზე მაგას ვერ იზავ, რო 200 ცხენი მქონდა და ღილაკს დავაჭირე და 400 მაგ ეგრე არ ხდება. Турбо მანქანებზე ხდება ეგრე. Ану, შეიძლება boost-ი ქონდა რაღაცა 0-8 ბარი, ანუ low boost-ი. Ану, вообще boost-ოფი აქ 0-6-ი. Да, маги дадис комфортчи да мере хоп дааჭერ бус კონტროლერზე და ბაღდა ერთი რაღაც 1 და 5 ჩაბერა. ო, ანუ суперჩარჯერი ის არის კომპრესორია კი. 57 ჰემში კომფორტზე 4 ცილინდრზე მუშაობს ძრავი, ხო? ეგეც არის. კომფორტში 4 ცილინდრზე მუშაობს. ანუ ეგრე შეიძლება გააკეთო, კაგრას ეგ ვიფიქრე, მაგრამ აღარ თქვი. ზუსტად იგივე Volkswagen-ის TSI ძრავები, ან TFSI ძრავები რა. როდესაც შენ მაგალითად კოლოფი გაქვს პროსტა ჩვეულებრივ კომფორტ მოდში, ა რასაკეთებს იცი, ანუ 4 ცილინდრზე მუშაობს, 4 ცილინდრიან ძრავებზე 2 ცილინდრზე მუშაობს მარტო რა. და ორი, კაროჩე, პირველი და მეოთხე ცილინდრი მუშაობს და მეორე და მესამე ცილინდრი გათიშული, არც საწვავი არ მიეწოდება და არც სპარკი არ ხდება მან რა. შესაბამისად, ვაფშე, ანუ პროსტა ტრიალებს, ჰალასტოიზე ტრიალებს და მარტო 2 ცილინდრზე დადის, მაგრამ როგორც კი სპორტ მოდში ჩააგდებ, ოპ, წავიდა. თან სპორტ მოდს ერთი წამი, მეგობრებო, მთავარი დაგვავიწყდა ყველას. ყველას გადაგვავიწყდა მთავარი. სპორტ მოდის ღილაკი რაზე არის? სპორტ მოდის ღილაკს სად რთავთ? აბა სპორტ მოდის ღილაკს სად რთა? სად არის ღილაკი? სად მდებარეობს სპორტის ღილაკი? კომფორტის და სპორტის გადამრთველი. კოლოფის სელექტორზე, ანუ სიჩქარეების გადამრთველზე მარტივად რო თქვა, მან დაჭერ სპორტს. კოლოფ ბლად გადაცემოთ კოლოფის მუშაობა იწლება. საჭეზე არ არსებობს სპორტ მოდი, საჭეზე არ მინახავს. ყოველთვის BMW-ს აქვს პირდაპირ სელექტორზე, ანუ კოლოფთან კი არა, პირდაპირ სელექტორზე აქვს BMW-ს, როგორც მახსოვს. ა Mercedes იქვე კოლოფზე, ა Volkswagen-საც პროსტა ეხა რო ვიხსენებდი რა, ანუ DSG კოლოფზე სპორტ მოდში, ანუ როგორ არის, იცი? ა გააქვს ესე იგი პარკინგი, მერე P-დან გადმოიტან R-ი, N-ი, D და მერე გაკ D-ს ქვემოთ სპორტი გაკ. ანუ D-ს ქვე კოლოფის ისაა, რა ქვია, მოდი არის რა, როგორც drive-ში რთავ ან reverse-ში რთავ, ეგრე სპორტში რთავ. ო. ანუ ხო ხდებით, ანუ კოლოფის ეგრევე გეუნება მაგას, რომ კოლოფის მუშაობა იცვლება და არა ძრავის. ნიკა რა თქვა ეხა, რომ ძრავის მუშაობა იცვლება. კაი რა. ну моклет хо. შირო გადაიდან ხოლმე დაახლოებით მასე მუშაობს რა. მინდა აღვნიშნო რომ აქ ეს კალიბრირებული ძალიან კარგადაა. ვეგს ალბათ ეს მანქანა იულის ძალიან სწრაფი. ზუსტი ნერვები მაქვს. თუმცა აქ რაღაცას ვერ გაკეთებული აი სპორტ მოდის პლუსში ხო გადაიყვან და გგონია რომ სიო სპორტში ხარ. მანქანის სტარი მანქანას ვატარებ აი როგორი ბავშვობიდან იცი? ყველაფერი ვიცი მანქანების შესახებ. არ ხარ ბოლომდე სპორტ მოუჩი რა. აქ არის კიდე ესეთი DSC-ის გასათიში ღილაკი, რომელსაც რომ დააწვევი უნდა გააჩერო და ამოგიგდებს პატარა ნიშანს, რომ სიო DSC არის გამორთულიო. აი ახლა მართლა სპორტ მოუჩი ხარ. და შეგიძლია გაერთო და იკაიფო, როგორც ემორც შეეფერება. პირველი რაც ამ მანქანაზე უნდა ითქვას, როდესაც საჭესთან აღმოჩნდები, არის ის, რომ ძალიან სასიამოვნო სამართავი მანქანაა რა. პატარა როა თავისას შვება, ფიზიკა შენ სასარგებლოდ მუშაობს და მხიარულად ატარებ. ყველა მოსახვევის გავლა შეგიძლია ზანოსით, საერთოდ. თუმცა ამ მანქანის ზანოსის გავლას სჭირდება სწავლა. ეს იმიტომ რომ ტურბინიანია რა, ძალა თავიდანვე არ გაქვს, სანამ ტურბინა არ დაიწყებს თავის საქმის შესრულებას, მანამდე ძალა იმდენი არ გაქვს. როცა ტურბინა იწყებს თავის საქმის შესრულებას, ძალიან დიდი ძალა გეძლევა და მანქანის დაჭერა მაგ დროს ძალიან რთულია, ამიტომ ძალიან ბევრჯერ მომიწყდა ეს მანქანა, სანამ მოსახვევის გავლას ვისწავლიდი ამ მანქანის ზანოსით. კი, ვიც ამას იყიდით, თუ ტურბინიანი მანქანის ზანოსით სიარული არიცით, ძალიან გაგიჭირდებათ ამ მანქანის ზანოსი სანამ დაამოღამებთ. თუმცა აი ერთი ნახევარი საათის ამბავია, ერთი საათის ამბავია, მაგრამ ვინც ტურბინიანი მანქანის ზანოსით სიარული იცით რა, ანუ ვისაც გიულია ტურბინიანი მანქანის ზანოსით, იმასაც ცოტა გაგიჭირდებათ, იმიტომ რომ მაინც სტრანად იქცევა. თუმცა ანუ 5 წუთის ამბავია და უკვე გაუგებთ რა, მაგრამ 5 წუთში კი იწვება ერთი ყველი საბურავი და იმდენად კარგად გას მოსახვევში ეს მანქანა, იმდენად რომ
ძალიან მაინტერესებს დათა ქაჯაია როგორ გაივლიდა ამ მანქანით ამ ტრეკს. მაგრამ ვერ ვაკეთებ ამ ყველაფერს რა, იმიტომ რომ დიდ რისკთან არის დაკავშირებული და ამ რისკის ესე აღება დაზღვევის გარეშე არ მინდა, იმიტომ რომ ჩემთან ჩემთვისაც რისკია, მაგრამ ნუ კაი, მე მაგ რისკს ავიღებ, მაგრამ მე პატრონესთან ძალიან უხერხულია. ამიტომ მოგმართავთ დაზღვევებს. თუ ვინმეს შეგიძლიათ, რომ ასეთი რაღაცა გავაკეთოთ, რომ ადამიანებს ვაჩუქოთ ლეფთაიმები რუსთავის ავტოდრომზე. დამიკავშირდით. მინდა რომ ეს ყველაფერი გავაკეთო, უბრალოდ ჭირდება რომ მანქანა იყოს დაზღვეული. თავაზობთ რომ გინდათ პარტერი გავაკეთოთ და თქვენი პლეისმენტი იქნება და დაინახავს ხალხი რომ პირნათლად ასრულებთ თქვენს მოვალეობებს და იღებთ რისკს მართლა, რაც საქართველოში ცოტა რთული ამბავია დაზღვევების სიტუაცია, ყველამ ვიცით რაც არის. ან გინდათ ფულს გადავიხდით. არ მაქვს არაფერზე პრობლემა, უბრალოდ თუ ვინმე დამიზღობთ მანქანას ტრეკზე, თუ ვინმეს გაქვთ მაგისი საშუალება და თავი, დამიკავშირდით. მინდა რომ ხალხს ვანახო რუსთავის ავტოდრომზე რომელი მანქანა რა დროში ივლის. M2 გაცილებით უფრო მსუბუქია ვიდრე M4 და ბევრად უფრო სახალისო სამართავად. ამიტომ სანამ იმას ვიტყვით რისი გაკეთება შეგიძლიათ, გთხოვთ გამოიწერეთ ჩვენი არხი და subscribe-ით და ჩართეთ დღილაკი. რომ არ გამოგჩეთ ჩვენი ვიდეოები. მამაზესაც შეგიძლია გაიარო რა. რაღაცა ზღაპარი მანქანა რა. ბევეს ასეთი кай ჯერდა. დიდი ხანი არაფერი გაუკეთებია რა. ბიჭო, მიყვარს ეს მანქანა. ე როგორი მანქანაა? იცი, შენ დასრო უნდა ყავდეს. იმიტომ რომ შენ ამით ყოველდღეს არული არ გინდა ეხა. C-კლასი უფრო მოგწოს, მაგრამ ნუ გამოვარტვევ ხოლმე და იზანოსებ რა. BMW M2 არის, ნუ BMW ჰა, ვისაც გართულება გაქვთ რა, ორივენაირად თქვი. არის ერთ-ერთი საუკეთესო BMW რომელიც ოდესმე შექმნილა. არის მსუბუქი სამართავი. ანუ ერთ რაღაცას რო ხდებოდეთ რა, ჩატში არასწორად იგებთ ხოლმე რა. არა, ვითომ ვიღაცას რაღაცა ვცდილობ რომ წავკბინო ან რაღაცა. არა, პროსტა მესმის რაღაცა. აი, როგორ თქვა? ვერ სეგრე, ჩემთვის არა კომპეტენტურ, ბლად, ვერ ვამბობ მაგ სიტყვას. არა კომპეტენტურად ხო? არა კომპეტენტურად ჟღერს ჩემთვის ეგეთ რაღაცეები და პროსტა ვასწორებ მაგ ყველაფერს. რო ანუ ჩემთან ერთად თუ უყურებთ კომენტარს ვაკეთებ რომ გესმოდეთ. რო თქვათ ვიდეოში თუ არის თქვა ან არასწორად თუ ითქვა, გიხსნით სწორედ როგორ არის რა. აი ის მომენტი არ მაქვს რომ ვიღაცას მინდა რაღაცა წავკბინო და ასე შე. არა, საერთოდ ვაფშე არაფერი პერსონალური, კაცო, შეიძლება ადამიანმა არ იცოდეს და კარგია, როცა ადამიანი რაღაცა არ იცის და სწავლობს მაგას რა. ანუ მეც მასე შეიძლება ძალიან ბევრი რაღაცა არ ვიცოდე. აი როგორც ჩატში დაიწერა რომ სუპერ სპორტ მანქანებზე ის საჭეზე არის თურმე ღილაკი, ეგ არ ვიცოდი. რავი, ლამბორჯინში ერთხელ ვიჯექი მარტო რა, პროსტა ჩავჯექი და გადმოვედი, დამსვა, აჰა, დააპიპინეო, მეთქი კაი. მაინტერესებდა სალონი როგორია და სუპერ ბანძი პასატკაა და მაგის დედაც ვატირე მეთქი, არ მინდა თქო. ხო და არ დავკვირვებულ ვარ სადაა ღილაკი და ასე შემდეგ რა. ანუ პროსტა რაც ვიცი, თქვენს გიზიარებთ. კი არ გასწავლით, გიზიარებთ. ან შეიძლება ჩემთან ერთად ისწავლოთ რაღაცა. მაგაშია ჩემი რეაქტების მუღამი რა. ის კი იმას კი არ ვცდილობ, რომ აი ნიკა რა ბანძია, რატო არ იცის ეგ და ასე შემდეგ. შეიძლება არ იცოდეს. მასე მე შეიძლება ბევრი რაღაცა არ ვიცოდე. მაგრამ ასევე შეიძლება მეც ბევრი რაღაცა ვიცოდე, ისეთი რაც ნიკამ არ იცის, ან ნიკამ იცოდეს ისეთი ბევრი რაღაცა, ისეთი რაც მე არ ვიცი. Всё, აი მარტივი ამბავია და ანუ რაღაც აგრესია და იმათ ნუ აღიქვავთ მაგას. ო, R8-ზე მე არ მჯდარ ვარ, შესაბამისად R8-ზე არ ვიცი. როგორ არის? ანუ საჭეზეა გადასართველი სპორტში თუ რაზე არის? რა მანქანებზე მჯდარ ვარ? აი მჯდარ ვარ Lexus იმაზე რა ქვია, IS F Sport-ზე 350 AWD-ზე მაგალითად რა. მჯდარ ვარ IS F Sport 500-ზე, მჯდარ ვარ RC-ზე, მჯდარ ვარ, ანუ იმენა მიტარებია, რაც იმენა გატარ 1 მეტრი დაძრული მყავს მანქანა და გაჩერებული, მაგაზე ვიძახი რა. ანუ მინიმუმ 1 მეტრი რა. შესაბამისად, ანუ მაგ მანქანებზე რაც მინახავს, იმას კოლოფის სელექტორიც არა აქვს, ის გაქვს რა ქვია. და სატრიალებელი და იქიდან რთავ რა და იქ აქ ანუ ეკო მოდი, სპორტ მოდი და სპორტ პლუს მოდი რა. პაიპებს გამოვიწერ დღეს, კაცო. ხო და მაგას ვიძახი რა, თორე მე ისე არ აღიქვათ რომ მე ვცდილობ რომ აი ნიკას რაღაცა აი უხეშად არ მინდა გამომივიდეს რა, ანუ რაღაცა როგორც ვიძახით ხოლმე დავაჯვა და ასე შემდეგ. არ ვცდილობ მაგას პროსტა. ანუ
რაღაცა რომ მესმის რაც ვიცი სწორი როგორც არის და არასწორეთ მესმის მაგას ხსნი всё რავი სპორტ მოდი მე რა მანქანებზე ჯდარ ვარ მაჩორის BMW-ზე ჯდარ ვარ და კოლობზე ქონდა მოიცა აი მაინტერესებს პროსტა იმენა მუღამი მაქვს რომ ნახო так BMW M2 gear selector Z2 თუ აქვს სპორტ მოდი მაინტერესებს პროსტა აი ჩემ პირადი ინტერესი მაქვს რა აი drive sport sport იმაზე კოლობზეა გადამთველი ხედავ drive-ი კიდე ერთხელ იზავ სპორტში გადავა ეუნევით მე რაზე ძდეს ყველა BMW-ზე ეგეთი სელექტორია და ახლობებით ერთნაირია ყველგან და სპორტი ყველგან პირდაპირ სელექტორიდან ირჩევა მაგას საჭეზე არა აქ აგე დეს საჭეზე სადა აქ სპორტის ღილაკი არ გამაგიჟოთ არა აქ შემთხვევით რომ მიგეჭიროს მე სად გარბიხარ ყოველთვის კოლოფზე არის სადა აქ საჭეზე ბიჭო გაჩვენებ დედააფეთქებული ეგერ დ და ს წერი ანუ drive და sport რა საჭეს ატყედავ საჭეზე აჰა საჭეს გაჩვენებ სადა აქ საჭეზე ღილაკი სპორტის აჰა ვიდეოს ჩაგირთავ სადა აქ მანახე სპორტ ღილაკი ბოზიშვილი ვიყო სადა აქ სპორტ ღილაკი სადა აქ საჭეზე ღილაკი რასმით რას ისულელეს მიწერთ სადა მაჩვენეთ ეგერ არის ტელეფონის ხურმილის აღების პლუს მინუს ხმის აწევა დაწევა ის არის რა ქვია talk to speak კი არა ეს როაც არის რა ქვია push to talk კი არა და ბლად ხურმილის აღება კი არა და ხმა იმაში დინამიკებში სტერეო სისტემაში რო ისმოდეს ტელეფონიდან ხმა და კრუის კონტროლი მარცხენა მხარეს სადა აქვს სპორტ ღილაკი მაჩვენეთ სად მარცხნივ სად აი ვუყურებ სად და დამოწყო აჰა M2 საჭე არის სადა აგილაკი სტაბილურობა ფრიდობა სეტის მარჯნიუ ეს არის სად წერია სპორტი M მოიცა U1 U2 წერია თუ რაღაც სადა სპორტ პლუს სადა სად მგვალი როა ეს ვერ ხედავ ანუ ვერ ხედავ მანე მაჩვენეთ ანუ ლიტერალი გაჩვენებთ ეგერ კოლოფის სელექტორს სადაც წერია drive და sport აჰა drive და sporty აბა ესი რას ნიშნავს snow არა winter საწერენ და არა snows ო სეტის მარჯნივ როა, სეტის კაი ერთი წა. I gotta see that myself. აქ მეტი ღილაკი არ არის, არც აქ მეტი ღილაკი არ არის. Okay, კაი, ეხა YouTube-ზე ვწერ, how to ისა რა ქვია, switch sport mode. აი ბაჩომ რაც დაწერა. დავაი. M2 how to switch sport mode. მაინტერესებს, იმიტომ რომ ვერ ვხედავ. Anyway. So, down here you have an M mode set. Saches, ¿eh? Saches, ¿eh? Saches, ¿eh? Es sachea. Es sachea, ¿eh? Me caife, bit was Julio. Es sachea, ¿eh? Setup button and sound control buttons. Ah, es mecánica, abajo de AM1. Gamarjoba. ეს მექანიკაა, მე მინდა იმენა ის. ეს სხვა იყო. აჰა, უკან კიდე, აი ეგერ. Hey, this is Brian. Thanks for watching. Now the DCT F80 M3. ის ღილაკი არ ქონია ამას. სადა აქ ეს ღილაკი? წითელი ღილაკი. სადა? არა, ეგ სხვა არის, ეს ავტომატია. ის მექანიკა იყო. დავაი, მაჩვენე.
Sada aq saqeze. Arts amaz ara aq saqeze, aha. We're not going anywhere. ET transmission manual, if you lift your f- all you need to know what it's going to do. Then once you have the car rolling, you can Is M3 are F80. Sva minda kida. Давай. We're moving backwards even though we're after 2 months and more than Aha, DDS ეწერია აქ 10,000 kilometers driven in it. I'm happy to report that the DCT M2 competition BMW's DCT Aha, close up it უგინდათ. Drive sport. მარტო კომპეტიშენებს აქვს საჭეზე. ხედავთ? მე კომპეტიშენზე არ ვსაუბრობდი. მე ვსაუბრობ აი იმ კონკრეტულ მანქანაზე, რომელიც აი ამ რევიუში არის. არ არის საჭეზე. სისულელეც მივიძა, აი ეგერ არის სპორტი. ყველა საჭეზე არის. არა, აქ საჭეზე ამას. Now first let me show you the gear lever and how it works because this one works quite differently. So, let's start up the car first. As you can see, the car is now in park mode. If you want to put it in neutral, you just have to push it to the left. Mm-hmm. And as you can see, this has a spring mechanism and it just jumps back in the middle. And if you want to put it into drive, you just move it to the right and now As you can see, the car is in drive. So, we're back in neutral now. And if you want to change gears by yourself from the gear lever, you just press it forward to go down a gear and drag it towards you to go up a gear, right? Easy peasy. Mm-hmm. And if you want to go into reverse, you have to go to the left, hold it here, and that push it to the front. Now that you know more about this gear lever, let me tell you the first quirk of this transmission. Aba. Right? So, now we are in drive, as you can see here. Hopefully, yeah. And if you've driven automatic cars, you probably think that if I release the brake, the car is just gonna crawl, right? Meaning it's gonna move forward by itself. But this doesn't really happen in the M2 competition. So, I'm just releasing the brake. I'm not holding any pedals. And as you can see, the car is standing still. Right? As you can see, it's not moving. But as you can see here, the car is still in drive. Okay. So, in order to drive off, you need to tap the accelerator and only then does the gearbox engage, right? But the problem with the no crawling feature that this DCT transmission has is the fact that if you end up on a hill, the car is in drive, and you let go of the brake, it only holds the car there for about 1 or 2 seconds, and then you start rolling back down the hill. Let me show you that. So again, first gear, as you can see, it's our going intercepts. This auto hold function, because in this M2 competition that you need to know about before deciding to buy one, while to respond to your inputs when you're driving slowly around town. Even when you set everything to Sport or Sport Plus, to react. Another good example of this behavior is when you're trying to maneuver the car in a parking lot, for example, and when you switch from going backwards to forwards or the other way around, you need to count to 2 in your head before you press the accelerator, because otherwise nothing's really gonna happen. My favorite is the fact that it's highly configurable. Over here behind the gear lever makes all the difference in the world. So this button over here gives the transmission 3 modes in which to operate, right? They don't have any names, they're just 3 steps basically. So in the first one, this transmission basically acts like any other automatic transmission on the market, and it's gonna drive you insane by trying to keep the revs of the engine as low as possible.
Having said that, I have to admit that this mode is quite useful when you're just cruising around outside of the city, when you don't really need high RPMs in order to drive screaming at you. And this really helps with the fuel economy as well. And well, it just makes for a quite relaxing drive without the engine screaming at you all the time. This mode, however, is not really useful when you're driving around town. In the city, I usually use the second mode because this just lets the engine rev until about 3000 RPM and it doesn't really allow the gearbox to do lots of pointless, if you ask, in sport mode. At that sport mode. 5 or 6 setting, the third one, in which it's gonna behave like any other automatic in sport mode. So basically it's gonna upshift around 5 or 6,000 RPM and it's gonna downshift really aggressively to keep the engine at that RPM. Mm-hmm. Rules are cool. Na interesowa. Box shift ferocity. So, for example, if you have it in the third mode, right? The or OGM2 and an automatic Sport Plus și Rugadar Twargin, da. A BMW M2 to drive. But after port at the DCT M2 competition quite differently. So, let's start up the car first. You just have to Sport Plus de 8 și albastru. Is Dacer Chat DIY BMW M buttons on the steering wheel. Install MRT and MORI easy mode for M2, M3, M4. Mere? DIY Rasnishnos. Do it yourself. Kamar joba. Anu sport is chasartueli gilaki artserti arak such as MRT da MORI gilak ebi squatema. Magaswidzahi. MRT da MORI gilak ebi arari sport is chasartueli. Egan, I am Gilak, it's Kadarto Sport Plus. We're not head. Anu, I am it Kadarto, Egan Sport Plus. Comforty, sporty, da Sport Plus. Araho? Awitsi, meti ragit harat. I arg gerat, nuk gerat, agarimas gizot. Ho, rasats dag and a pam Gilak, Zanu. Ba ek chairtueba mod 1 da mod 2 gilakia dut magas kixnit amdeni khani da ver daamugames a m1 da m2 gilaki ikneba da anu m1 da m2 rasaketebs anu m1ze isa rakvia m1 xteba da m2s ro daacher bagh da mankana transformirdeba ese transformeri xteba da m2at xteba ra debilobas idzakhit bicho ir gilak saqezi ak Sport mode, sad, such as sport mode, sad, macho and sad. It's a rebo da machine, sport plus, yeah, de damot conulian sporty, araceria. Such is close up, sadari, aha. Sad, sadari. Ezari mode RT, mode ori, set. Cruise control is modebia. Cruise control, yeah, is arak, such as ar sad. Sportis, and sport plus is rilaki, arak. Kolopi selektori dan xteba ik. Kho, Sport Plus chartav saqidan tu mogindeba, tu daaqenep mat modifitsirebul ghilakze, MR-ze an MR-ze, tu daaprograme pisero. Magaze dacherisas, chairto Sporti an Sport Plusi, chairtueba. Mara arari. Arari. Ek Sport Plusis ghilaki arari. Mode 1, mode 2. Kao, ra cruise control-i kide chven vizakhi debilobebs kai ra. Cruise control-ia, dude, es cruise control-ia. Cruise control-ia, blad. Set, risiari, cruise control-is gilaki, anu rasaketeb. Midi khar sichkarit, ragatsa sichkarit. 60-it tvkat, kho, ai 60 km/h midi khar.
აჭერ კრუის კონტროლის გილაკს და მერე სეტს აჭერ და გაზის პედალს უშვე ფეხს და აგზელებს 60 ციარულს. ეგ არის კრუის კონტროლი. და შეგიძლია აქ დაამახსოვრებინო მაგალითად mode 2-ზე ან mode 2-ზე რომ ამ mode 2-ს რო დააჭერ ავტომატურად 60-ზე ივლის. M2-ს დააჭერ ბახტა 80-ით ივლის. რავი. ანუ შეგიძლია დააპროგრამო მაგ ორ გილაკზე რაც გინდა. იდეაში ერთი D და reverse wear დააპროგრამებ. დალში რასაც გინდა დააპროგრამებ, გინდა კრუის კონტროლი. კრუის გინდა კრუის კონტროლს დააპროგრამებ, გინდა სპორტ მოდს. არა აქ კრუის კონტროლი. ბლა, თვალები გაყილეთ. რა რა კრუის კონტროლი, იობანივროდ, ვერ ხედავ. არა აქ კრუის კონტროლი მაგასო. ერთი წამი. კრუის კონტროლ ლოგო, პროსტა ლოგო დედა მოტყნული. შეხედე? თვალები გაახილე, ბლად, შეხედე? და მერე, სად არის? მერე შეხედე აი ამას. მერე შეხედე აი ამას. ხედავ? ეხა შეხედე კრუის კონტროლის ლოგოს, ბლად. და კიდე ერთხელ გამიმეორე, რომ კრუის კონტროლი არ აქვს. უკროის კონტროლო მანქანა მე მყავს, არსებობს კი, უკროის კონტროლო მანქანა, მაგრამ ამას, ამ კონკრეტულს, რაზეც ახალ ბაზრობთ, ეს, აი ეს, საჭის მარცხენა მხარეს ღილაკები, რაც არის კრუის კონტროლის ღილაკებია, დედამოტყნული. ანუ კრუის კონტროლია ეგ. და მარჯვენა მხარეს მულტიმედია. ანუ მარჯვენა მხარეს საჭის მულტიმედია გაქვს, აქედგა კრუის კონტროლი. კრუის კონტროლი, მულტიმედია, კრუის კონტროლი, მულტიმედია, ხო? ხო. მერტო ჩემო. ბიჭო. აუ, ჩემი კაი, უტვინო, აი მე მგონი ჩატში ახლა ვინც წერთ რომ კრუის კონტროლი არა აქვს და ეს M1 და M2 ღილაკი ვაფშე სხვა ისა სპორტ ღილაკებია, ვინც იძახით? რამდენი კაციც იძახით? მაგას თქვენი ჯამური IQ ალბათ, ისა რა ქვია, აი ამ ორ ღილაკზე მიპლუსული ციფრების რა ქვია ჯამური რა ისა რა ქვია რაც არის არითმეტიკული არითმეტიკულზე ცოტა გაქვთ IQ ჯამში ყველას ანუ 1+2 ხო 3-ია ხო და 3-ზე ნაკლები IQ გაქვთ ყველას ერთად რო შეკრიბოთ ვინც ამას მეუნევით არ არის ეს სპორტის ღილაკი ეს არის mode ღილაკი mode 1 mode 2 რასაც გინდა მიაბავ ანუ რასაც გინდა მიაბავ მაგ ორ ღილაკზე უაზროდი მარ მე არაფერს არ ვიმართლებს თავს გიხსნი რომ ანუ mode ღილაკებია რასაც გინდა იმას მიაბავ მაგ დედააფეთქებულ ღილაკზე ანუ მაგისთვის არის მარა კრუის კონტროლის სექციაში ანუ კრუის კონტროლი არის აი ეს ორი ღილაკი და მაგათთან ახლოს არის значит კავშირშია ხო პიზდეც გაზზე არ ხართ არაფრის რა თავი დამანებით აი M2-ში რო ჩაჯდებით და ვაფშე BMW-ში რო ახალ BMW-ში რო ჩაჯდებით მე ვილაპარაკოთ დავაშავე არის ძალიან სასიამოვნო არის პრაქტიკული არის IAP სხვა BMW-ებთან შედარებით არ ვიცი ძალიან კაია მართლა ძალიან კარგი დიდი მადლობა ყურადღებისთვის დიდი მადლობა ვინც აქამდე უყურეთ ძალიან გთხოვთ გამოიწერეთ YouTube არხი იმიტომ რომ შევატყეთ რომ ძალიან ბევრი ადამიანი გვიყურებს და ყოველთვიურად 200,000-მდე უნიკალური ნახვა გვაქვს, მაგრამ სულ 30,000-ი ვართ, რა გამომწერი და ძალიან გთხოვთ იქნებ ეს შევცვალოთ. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ეს და ძალიან დაგვეხმარებით, რომ Need for Speed-ის პროექტი, რომელიც ასე ძალიან გვინდა, გამოვიდეს. ამიტომ გთხოვთ დააჭიდეთ გამოწერის ღილაკს და მონიშნეთ ზაირო ვიდეოები არ გამოგრჩეთ. ჩვენ კიდე შევეცდებით მაქსიმალურად, რომ რაც შეიძლება საინტერესო ვიდეოები შემოგთავაზოთ და ბევრი ჩელენჯი, სადაც საინტერესო რაღაცეების მოგება შეძლებთ. დროებით. So, ამ ნოტზე მეც ვამთავრებ სტრიმს, იმიტომ რომ წავედი მანქანას უნდა ვეჩალჩო. და აბა თქვენ იცით მოკლედ. ის არა, ვაიმე. So, მხოლოდ კოლოფიდან ირთვება სპორტ პლუსი მოკლედ. მოგჭით მაგ თემას. ვინც არ იცით, ჩაჯექით BMW-ში და შეხედეთ როგორ არის. არა, აქ არც საჭეზე, არსად კოლოფზე აქ ეგ ზღილაკი და კოლოფის გარდა სხვაგან თუ მიაბავს ადმე, ბოლომდე ვერ ჩართავ, იმიტომ რომ კოლოფიდან უნდა ჩართო სპორტ პლუსი. Всё, მოგჭით ამ თემას. Короче, მადლობა ყურებისთვის. წავედი ახლა მე საღამოს კიდე გავსტრიმავ. აბა, ეთ. თუ ტრაკი მქონდა გავსტრიმავ, რა თქმა უნდა. წავედი ახლა წარმატებ მისურეთ ძრავი უნდა მოვიღო. ან ვეცადო მაინც რომ ამოვიღო. აх!
წავედი. აბა ჰეთ. Love you, kiss your love you all. და საღამომდე ან ხვალამდე. Пока.